ამბებით ძვირფასო ორიენტებულ ძვირფასო მსმენელებო, დღეს დაგიბრუნდით კვლავ ჩვენი სალექციო ციკლის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თემი. დღეს გახლავთ ინგლისი და ნიდერლანდები, იგივე ჰოლანდია მე-16 მე-17 საუკუნეებში. ზოგადად ეს უკანასკნელი ჩემი სალექციო ციკლი დაემთხვა მე-16 საუკუნეების მსვლელობას ახლო აღმოსავლეთში. ამავე დროს ჩვენ განვიხილავთ პოლიტიკას, გავიხსენებთ დასაწყისში მცირეოდენით გავიხსენებთ თუ რა ხდებოდა მე-16 საუკუნის მსოფლიოს ასპარეზზე და შესავალი სახით მინდა გითხრათ ასევე იმ პერიოდის დიპლომატიური ევროპის ესე ვთქვათ ისტორია ასპარეზი, ხო, რომლის ამას სცენაზეც გამოჩნდა უკვე ინგლისი, ესპანეთი, ჰოლანდია და ასე ვთქვათ უკვე იწყება ევროპაში საკმაოდ დიდი ესე ვთქვათ ცვლილებები, მთელი რევოლუციების ხანა შეიძლება ასე დავარქვათ, რომელიც ჩაისახა ჰოლანდიაში. ეს იყო განმანთავისუფლებელი რევოლუცია და ამავდროულად უნდა ვთქვათ იგივე იმაში რა ქვია ინგლისის რევოლუცია, რომელიც მონარქიის დამხობა მოყვადრუებით ესე ვთქვათ შედეგად და დაიწყო ლორდ პროტექტორატის პერიოდი, ხო, ოლივერ კრომველის პერიოდი. ხა პარალელურად მივყვებით ჩვენ პრეზენტაციაზე ნახავთ აქ. აქ არის ეს რა ქვია, ვიწყებთ ჩვენ დიპლომატიური ანალიზით მე-16 საუკუნეში, რომ რაღაცა პატარა წარმოდგენა შეგვქონდეს. ეხლა ევროპაზე თქვენ უკვე მე-16 საუკუნეში რა მოვლენები განხორციელდა და ასე შემდეგ უკვე ვიცით, ეს რელიგიური პროცესები, რელიგიური ომები მთელი რიგი, აი ამ ესე ვთქვათ პროცესის, რასაც ქვია რელიგიო, ესე ვთქვათ ეკლესიასთან ჭიდილი, ხო, რომელიც იწყება 1517 წელს, ოდესაც 31 ოქტომბერს მარტინ ლუთერმა ვიტენბერგის კარიბჭეზე, გერმანელმა ბერმა ვიტენბერგის კარიბჭეზე პაპ ლეო მეათის გამო, ესე ვთქვათ ბულა ინდულგენციების წინააღმდეგ, ბულა ინდულგენციების წინააღმდეგ მიაჭედა ეს თავისი, ასე ვთქვათ 95 თეზისი, ხო, რომელსაც ესე ვთქვათ აღნიშნული იყო ყველა ის წინააღმდეგობა და ყველა დაგმობა აი ბულა ინდულგენციის წინააღმდეგ, ხო, რა შეეწინააღმდეგა. შესაბამისად აქედან უკვე წაიწყო ანგლიკანური, ლუთერანული ეკლესიის ჩამოყალიბება და ასე შემდეგ ევროპაში ამ დროს მიმდინარეობს მთელი რიგი ასე ვთქვათ რელიგიური ძვრები. ხო, ეხლა მე-16 საუკუნე ასევე გამორჩეულია იმ საკითხით, რომ რაღაცა ერთმანეთზე მიყოლები საკმაოდ ბევრი ოქროს ხანა დადგა იმ პერიოდის მსოფლიოში, ხო, რაღაცა იქ უკვე აღმოჩენილია მე-15 საუკუნეში ახალი მიწა, ანუ ამერიკის ტერიტორიას გულისხმობ, იქ იწყება უკვე მე-17 საუკუნიდან ინგლისის დასახლებები, მაგრამ მანამდე ჩვენ ვიცით, რომ ესპანეთმა ეს ტერიტორია უფრო ადრე ჩაიგდო ხელში, საკმაოდ დიდ ტერიტორიას აკონტროლებს ესპანეთი და ამას ვიტყვით ჩვენ, თუ რა ამხელა ტერიტორიაზეა საუბარი, ასე ვთქვათ, კარლ მე-5 ჰაბსბურგისა და მისი მემკვიდრის, ესპანეთის ტახტის მემკვიდრის ფილიპე მეორე კათოლიკის, იგივე ესპანელის მართლობის პერიოდში და ამავდროულად ჩვენ შევეხებით ასე ვთქვათ ოქროს ხანას დიდ ბრიტანეთში და ნიდერლანდების იმპერიის ასე ვთქვათ შექმნას, ჩამოყალიბებას, მის გეოგრაფიულ არეალს, თუ რა გეოგრაფიულ არეალზე მდებარეობდა ის და ასე ვთქვათ ნიდერლანდებს ესპანეთის ზეგავლენის ქვეშ და ჩვენ დღეს სწორედ ჰოლანდიის რევოლუციით და ჰოლანდიის ისტორიით ვიწყებთ დღევანდელ გაკვეთილს და მოდით ახლა მე პრეზენტაციას გავაზიარებ და ჩვენ ნელ-ნელა დავიწყოთ უკვე ამაზე სერიოზულად საუბარი, რა თქვენ უკვე იცით, რომ ჩემი ლექცია არ არის მხოლოდ სალექციო სტილის, ეს არის არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ პრაქტიკული სტილის, ეს არის სალექციო სტილი, რომელსაც თან ახლავს შუალედში ის პრაქტიკული საკითხები, რომლებიც თქვენ აბიტურიენტებო გამოგადგებათ ეროვნულ გამოცდებზე, ხო, ეროვნულ გამოცდებზე მოგაპოვებინებთ ქულებს აი ამ საკითხებში, ხო, ეს მარტივი ეს საკითხია, რომ საუკუნეების ესე ვთქვათ ახალი პერიოდის დასაწყისია და შეიძლება ითქვას, რომ ამაზე გულის დაკარგვა არ ღირს, ხო, ეხლა მოდით გავაზიაროთ უკვე ჩვენ ესე ვთქვათ ჩვენი პრეზენტაცია, აი ეს გამოჩნდა უკვე ეხლა. კი ბატონო, აი ჩვენ უკვე ვხედავთ, რომ პრეზენტაცია მთელს ეკრანზე გამოჩნდა და როგორც გითხარით, ჩვენ დღეს გვაქვს უმნიშვნელოვანესი საკითხი, ეს არის ინგლისი და ჰოლანდია მე-16 მე-17 საუკუნეებში, ხო, ესე ვთქვათ, ეს საკმაოდ სერიოზული საკითხია.
და ამასთან დაკავშირებით ყურადღების გამახვილება, ესე ვთქვათ, უყურადღება ნამდვილად არ ივარგებს. კეთილი, დავიწყოთ ახლა ჩვენ ამ საკითხის განხილვა. როგორც გითხარით, აი მე-16 საუკუნის ევროპისა და ახლო აღმოსავლეთის ისტორიაში საკმაოდ სერიოზული ძვრები მიმდინარეობს ამ პერიოდში. ეს მოიხსენება მე-16 საუკუნის ახლა ახლო აღმოსავლეთის ხაზი რატო გავუსვი, ევროპაზე ჩვენ დღეს გვექნება საუბარი. ევროპის ნაწილში მოიხსენება, როდესაც უკვე დაიწყო ისლამური სამყაროს აი ის ასე ვთქვათ ძის ამოსვლა, ოქროს ხანის პერიოდი, ეს ეხება აბა რას? ეს არის ჩემ წინა ლექციებზე ვინც ესწრებოდით იცით, ვინც არა დღეს გაიგებთ, ეს არის მე-16 საუკუნეში ახლო აღმოსავლეთში, განსაკუთრებით მე-16 საუკუნის 20-იან წლებში, როდესაც ოსმალეთში მეფობს ოსმალეთში ესე ვთქვათ სულტნის თანამდებობა უკავია სულეიმან პირველ ბრწყინვალეს, იგივე კანონის კანონმდებელს, ხო ეს არის 1526 წლები და იწყება მთელი რიგი დიპლომატიური მოლაპარაკებები და ურთიერთობები ევროპასთან, ხო, მთელი რიგი დიპლომატიური ურთიერთობები და მოლაპარაკებები ევროპასთან, მთელი რიგი ომები და ასე შემდეგ. ეხლა აღსანიშნავია იმავე პერიოდში ახლო აღმოსავლეთში წარმოქმნილი მთელი რიგი ცვლილებებისა, ეს არის ეგვიპტის სასულთნოს გაუქმება მოგეხსენებათ, ეს არის ირანის დამარცხება ოსმალეთთან და მათ შორის ახლო აღმოსავლეთზე რადგან საუბრობთ, მოდით ქართლზეც ერთი-ორი სიტყვა და ქართლის სამეფო ამ პერიოდში რა თქმა უნდა დაყოფილია და ჩვენ ვართ ისლამურ რკალში აღმოჩენილი. ხო, ეს ორივე და სიტყვით რო გავიმეოროთ წინა მასალა. აი ამ ისლამურ კარში აღმოჩენის პერიოდში ჩვენ მოვეკეცით სეფიანთა ირანისა და ოსმალეთის იმპერიის ესე ვთქვათ ზეგავლენის აგრესიული პოლიტიკის ქვეშ, ხო, აგრესიული პოლიტიკის ქვეშ. ოსმალეთი ჩვენ ჩრდილოეთიდანაც არის, სამხრეთიდანაც არის, შავი ზღვაზე ოსმალეთია გაბატონებული, ხო, რა შეეხება სეფიანთა ირანს, სეფიანთა ირანის სამხრეთ აღმოსავლეთ ნაწილიდან ასე ვთქვათ, აქტიურად ახორციელებდა საქართველოს და თავდასხმებს. ამიტომაც მე-16 საუკუნეში ახლო აღმოსავლეთში შეიძლება ითქვას, რომ ოსმალეთს ოქროს ხანის პერიოდი აქვს, სამაგიეროდ საქართველო და სეფიანთა ირანი, რომელიც იმ პერიოდში ახალი წარმოქმნილია 1501 წელს მე-16 საუკუნის დასაწყისში, იწყება ესე ვთქვათ ამათი დაღმავლობის ხანა და როგორღაც გამკლავება აი ოსმალეთთან, ხო, ეს იყო უზარმაზარი ძალა. რა შეეხება ევროპის სახელმწიფოებს, ხო, ახლა ჯერ გაჩვენებთ მე თქვენ ახლო აღმოსავლეთში, ეს არის სულტან სელიმ პირველი აბუზის პერიოდის მმართველობა, როდესაც ოსმალეთის იმპერიამ ესე ხელი შეუწყო შემდგომში აი ამ დაპყრობებმა, სულეიმან პირველის დაპყრობებს და ოსმალეთში დაიწყო ოქროს ხანა, როგორც მოგახსენეთ, ეს უკვე არის სულეიმან პირველი ბრწყინვალეს პერიოდი, რომლის პერიოდშიც მთელი რიგი დაპყრობითი ომები განხორციელდა, შეიქმნა საგანმანათლებლო სისტემა, ეს იყო არა მარტო დიპლომატიური თვალსაზრისით, ეს იყო არამედ სამხედრო თვალსაზრისით მომუშავე პიროვნება, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ მთელი მსოფლიო იმ პერიოდში თითქმის დააჩოქა, ანუ ევროპის დიდი ქვეყნები დააჩოქა 40 წლის მანძილზე, ესე შეიძლება ითქვას, უბრალოდ 4 საუკუნის მანძილზე 40 ქვეყანაში და 3 კონტინენტზე იყვნენ გაბატონებული იმდენად ძლიერი სახელმწიფო შექმნა სწორედ აი თქვენ წინ წარმოდგენილ სულეიმან პირველმა, ხო? და აი უკვე ახლა ევროპის იმ პერიოდის საკითხები მოიხსენებათ მე-16 საუკუნეში 1526 წელს დასავლეთ ცენ ესე ვთქვათ ცენტრალური ევროპის აღმოსავლეთ ევროპის ტერიტორიაზე ჩვენ ვიცით რომ მოხაჩის ბრძოლა მოხდა 1526 წელს სულეიმანსა და ევროპელებს შორის, რითაც ევროპამ დაკარგა საკმაოდ ძლავრი თავის დროზე ძლავრი მეზობელი ოსმალეთთან, ეს იყო უნგრეთი. 1526 წელს ძიან უნგრეთი გადავიდა ოსმალთა შემადგენლობაში. ხო, ეს კიდე საკმაოდ დიდი ტერიტორია დაიკავეს ოსმალებმა და ამით გაუმეზობდნენ ჰაბსბურგთა იმპერიას, იმპერიუჩი ცნობილს როგორც საღვთო რომის იმპერიას, ხო? საღვთო რომის იმპერიას. აი მე-16 საუკუნეში ამავდროულად 1535 წელს ფორმდება კავშირი ევროპაში ერთ-ერთი ძლიერი სახელმწიფოს მმართველთან, ეს იყო საფრანგეთის მმართველი ფრანსუა, იგივე ფრანცისკ პირველი ვალუა, რომელიც საფრანგეთს 1557 წლებში მართავდა და მან გააფორმა შეთანხმება სულეიმანთან და ეს შეთანხმება მიღწეული იყო ჰაბსბურგთა წინააღმდეგ, ხო, ავსტრიის, ასევე ესპანეთის ჰაბსბურგების წინააღმდეგ. მიმდინარეობდა იტალიური ომები და შესაბამისად მათი ქიშფიც მოსალოდნელი იყო. ამიტომაც ასე ვთქვათ, ეს პატარა გავიაზროთ ის ეს საკითხები უფრო ცლად ჩემს ლექციაზე რომ მოისმინოთ, წინა ლექცია ნახეთ, ოსმალეთი და სეფიანთა ირანი მე-16 მე-17 საუკუნეში დეტალურად არის განხილული, ეს უბრალოდ ახლა დიპლომატიური ანალიზი იმ პერიოდის, ხო? კეთილი.
აი ახლა უკვე ევროპა მე-16 საუკუნეში, თქვენ აქ ხედავთ ვის რა ტერიტორია უკავია ამ პერიოდში. მოგეხსენებათ, დღეს ჩვენ საუბარი გვექნება ესპანეთის ტერიტორიაზე. ახლა ესპანეთის ტერიტორია ასეთი მცირე არ გეგონოთ, ეს მთლიანად ასე ვთქვათ საღვთო რომის იმპერიის ტერიტორია, ასევე სამხრეთ იტალია, სამხრეთ იტალია, სიცილია, სარდინია და ზოგადად ესპანეთი, აი ეს ჯიბრალტარის სრუტით ეკუთვნოდა ერთ სამეფოს, ეს იყო საღვთო რომის იმპერიას, რომელსაც განაგებდა კარლოს მეხუთე. ოქროს ხანა აქ ბევრს უდგას, ეს ამ პერიოდში საკმაოდ ბევრ მოიპოვა. ეს არის ოსმალეთის იმპერია, რომელიც ოქროს ხანა სულეიმან პირველის მმართველობის პერიოდში აღწევს. ეს არის საღვთო რომის იმპერია, რომელიც კარლ მეხუთის პერიოდში აღწევს და შემდგომში ესპანეთის იმპერია, რომელიც ფილიპე მეორე ესპანელის პერიოდში აღწევს ოქროს ხანას და ამავდროულად ინგლისის სამეფო, რომელიც ელიზაბეთ პირველი ტიუდორის მმართველობის პერიოდში აღწევს საკუთარი, ასე ვთქვათ, განვითარებისა და აღორძინების ზენიტს. ეხლა უკვე შეგვიძლია ჩვენ დავიწყოთ საუბარი ჰაბსბურგების იმპერია კარლოს მეხუთის პერიოდში. აი ეს გახლავთ ზუსტად ერთიანის დიდი იმპერია, რომელიც კარლოს მეხუთე ჰაბსბურგს ეკუთვნოდა და ამავდროულად მითხრა გითხრათ, რომ ესე ვთქვათ მოღვაწეობის პერიოდიდან 1516 წლიდან ერთი წლის შემდეგ ჩვენ ვიცით, რომ მთელი რიგი დიდი ძვრები მიმდინარეობს ევროპაში, როგორც გითხარით, ხო 1517 წელს გერმანელმა ბერმა მარტინ ლუთერმა დაიწყო დაპირისპირება რომის პაპ ლეო 10-თან, ხო ეს რისგან იყო გამოწვეული? ჩვენ უკვე ვთქვით, რომ ეს გამოწვეული იყო ბულა ინდულგენციებით ვაჭრობისაგან, ხო, რასაც დაუპირისპირდა სწორედ ეს გერმანელი ბერი და ვიტემბერგის კარიბჭეზე, თქვენ ამაზე უკვე გქონდათ საუბარი, პაპის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, მიაჭედა არის კოდური სიტყვა, აი ამას კარგად იმახსოვრებენ ყოველთვის აბიტურიენტები. მიაჭედა არის 95 თეზისი და ოფიციალურად გამოაცხადა დაუმორჩილებლობა რომის პაპისა, ხო? იმიტომ რომ ესე ვთქვა, ეს ბულა ინდულგენციები რაღაცა არის ახებოდა ამას. ეხლა ბულა ინდულგენციებს ორი განმარტებითი ვარიანტი აქვს. პირველი ეს იყო, რომ პაპის ხაზინაში ფული აღარ იყო და პაპს უნდა დაემთავრებინა წმინდა პეტრეს ტაძარი და მეც მეორე. ამ შემოსული ფულით რომის პაპები, ასე ვთქვათ, მოიხსენებათ, ისინი მეცენატებიც იყვნენ, აფინანსებდნენ აი სხვადასხვა რენესანსის პერიოდის მოაზროვნე მხატვრებისა და აი ზოგადად იტალიური კულტურის შექმნაში ახმარდნენ, ასე ვთქვათ, ამ ფულს, ხო? კი ბატონო, ეს რომის პაპების, ასე ვთქვათ, იმ პერიოდის მართლობა მაინც და მაინც რელიგიური რელიგიით არ შემოიფარგლებოდა, ეს იყო დიპლომატია და ცოტა ინტრიგები, ცოტა არა, კარგად ინტრიგები ევროპაში, ხო? და შესაბამისად, აი ბერი აი ამას ეწინააღმდეგებოდა, ხო? დაიწყო მთელი რიგი ძვრები ასე ვთქვათ, იმ პერიოდის ევროპაში, ხო? დაიწყო მთელი რიგი ძვრები. ხო, თქვენ ახლა ხედავთ ჰაბსბურგთა იმპერია აკონტროლებს. ეს არის ყოველ ეს როგორც იყო საღვთო რომის იმპერიის საზღვრები, მათ შორის ნიდერლანდების სამეფოთ, მათ შორის 7 გაერთიანებული პროვინცია, ნიდერლანდების 7 გაერთიანებული პროვინცია, რომელზეც საუბარი გვექნება. ეს იყო სიცილია, ეს იყო ესპანეთი, სარდინია, ხო, ესპანეთის ტერიტორია, არაგონის, ასე ვთქვათ, სამეფო. აი ამას აკონტროლებდა მთლიანად კარლ მეხუთე ჰაბსბურგი, ხო? და ესე ვთქვათ, მან ალყაში მოაქცია ფრანგები, რომლებმაც შესაბამისად დახმარებას თხოვეს ვის? ოსმალეთს თხოვეს დახმარება და ერთობლივად დაიწყო ომი ავსტრიის ჰაბსბურგებსა და საფრანგეთ-ოსმალეთის ალიანს შორის. ეხლა რომ გადავიდეთ უკვე შემდეგ პერიოდზე, ეს არის ჰოლანდია ჰაბსბურგთა იმპერიის შემადგენლობაში, სწორედ ესე ვთქვათ, კარლოს მეხუთის პერიოდში, შეიძლება ჩაითვალოთ და შემდგომში მისი შვილი ფილიპე, ესე ვთქვათ, მეორე ესპანელის პერიოდში, ხო? აი მე-14-მე-15 საუკუნეებში დღევანდელი ნიდერლანდის ტერიტორიაზე მდებარე 17 მცირე პროვინციის ტერიტორია, ასე ვთქვათ, ტერიტორიებს აი ბურგუნდიელი ჰერცოგები მართავდნენ, ხო? აი 1516 წელს საღვთო რომის იმპერატორი უკვე არის ტახტზე, არის კარლოს მეხუთე ჰაბსბურგი. სწორედ ასე ვთქვათ, მან მიიღო მემკვიდრეობით აი ეს ბურგუნდიის ტერიტორიები და ისინი ესპანეთის სამფლობელოდ გამოაცხადა. ამას მივაქციოთ ყურადღება, თუ შემდგომში რატო ასე ვთქვათ აცხადებს პრეტენზიას ფილიპე მეორე ესპანელი ამ ტერიტორიაზე, ხო? კარლოს მეხუთემ ეს ტერიტორია, ანუ ჰოლანდიის 7-ვე პროვინცია დაუქვემდებარა ესპანეთს.
ჰოლანდიაში მცხოვრებელთა დიდი ნაწილი თვითონ ჰოლანდიელებისგან შედგებოდა და ასე ვთქვათ, აი ეს ჰოლანდია იყო არაოფიციალური სახელწოდება. ოფიციალურად ისე იყო ნიდერლანდები, რომელიც შედგებოდა, როგორც გითხარით, 7 პროვინციისგან. ჩვენ შემდეგში ვნახავთ გერბს, სადაც არის გამოსახული ლომი და უჭირავს ეს 7 ის არის, ანუ 7-ვე ასე ვთქვათ პროვინცია, 7 პროვინციის მანიშნებელი, ხო? აი ახლა ჩვენ წავიკითხოთ ერთი შესანიშნავი ფრაგმენტი ქალაქ ანტვერპენის შესახებ. მე 16 საუკუნეში მოღვაწე იტალიელი მოვაჭრის ლუდოვიკო გვიჩარდინის წიგნიდან ნიდერლანდის აღწერილობა, აი როგორი იყო ნიდერლანდი, ხო? ის აღწერს აქ. ქალაქი უმეტესწილად ვაჭრობის ხარჯზე ცხოვრობს და მისი კეთილდღეობა და სახელგანთქმულობა დიდწილად უცხოელების დამსახურებაა. ანტვერპენში 1000-ზე მეტი ვაჭარია, რომლებიც 6 სხვადასხვა ეროვნებისანი არიან და ომიანობის დროსაც კი აქ ცხოვრობენ. ესენი არიან გერმანელები, დანიელები, იტალიელები, ესპანელები, ინგლისელები და პორტუგალიელები. თუკი ადგილობრივ კანონებს დაემორჩილებიან, უცხოელ ვაჭრებს აქ სრულიად მშვიდად შეუძლიათ იცხოვრონ. უცხოელები ანტვერპენში, ისევე როგორც მთელ ნიდერლანდში, დიდი თავისუფლებით სარგებლობენ. სოფლიოს ნებისმიერ სხვა სახელმწიფოსთან შედარებით, ადგილობრივი და უცხოელი ვაჭრები აქ ყოველდღურად ძალიან დიდ სავაჭრო ოპერაციებს ატარებენ, როგორც თამასუქის, ისე განვადებისა და საქონლის მეშვეობით. ანუ ჩვენ ამით ვიგებთ, რომ იმ პერიოდში, როდესაც ესპანეთის ბატონობის ქვეშ იმყოფება ჰოლანდია, არის განვითარებული საკუთარ შეიძლება ითქვას ზენით სავაჭრო მხრით და რამდენიმე სავაჭრო, ასე ვთქვათ, ქვეყნის წარმომადგენლები, ანუ მოვაჭრეები იყრიან თავს აი ამ ტერიტორიაზე. ხო, ესე იგი ჰოლანდიას მნიშვნელოვანი დატვირთვა ჰქონდა სხვადასხვა სახელმწიფოებისათვის. ხო, სხვადასხვა სახელმწიფოებისათვის. ხო, ახლა რაც შეეხება, ხო, ახლა რაც შეეხება უკვე შემდგომ პერიოდს, მოდით გადავიდეთ და განვიხილოთ. აი, როდესაც 1556 წელს კარლოსი, ასე ვთქვათ, როდესაც კარლ მეხუთე ჰაბსბურგი გარდაიცვალა 1556 წელს, ამასთან დაკავშირებითაც გეტყვით ორივე ინფორმაციას. ხო, უბრალოდ კი არ გარდაიცვალა, ის გადადგა ტახტიდან 1556 წელს და რა იყო ამის საბაბი? მოგეხსენებათ, 1555 წელს ახლო აღმოსავლეთში, როდესაც მთელი რიგი ძრები მიმდინარეობს და ირანი და ოსმალეთი ამასიაში 29 მაისს 1555 წელს 29 მაისს კავკასიასა და მთლიანად მესოპოტამიას იყოფენ ნაწილებად, ევროპაში ამ პერიოდში ხორციელდება, როგორც გითხარით, რელიგიური ომები და 1555 წელს კარლ მეხუთესა და საკუთარ დიდგვაროვან მოხელეებს შორის, ანუ პროტესტანტებსა და კათოლიკებს შორის დაიდო, ასე ვთქვათ, აუგსბურგის რელიგიური ზავი, რომელზეც მეფეს გარკვეული საკითხების დათმობა მოუწია და ასე ვთქვათ, გარკვეული საკითხების დათმობა მოუწია და 56 წელს იგი გადადგა ტახტიდან, როგორც ხედავთ, ავსტრიის საჰერცოგო და საღვთო-რომის იმპერიის მემკვიდრეობა წილად ხვდა მის ძმას, ფერდინანდ პირველს, ხოლო ესპანეთის სამეფო ტახტი ხელში ჩაიგდო მისმა შვილმა ფილიპე მეორე მემკვიდრეობით, რა თქმა უნდა, წილად ხვდა ფილიპე მეორეს, რა თქმა უნდა, ესპანეთში იგულისხმებოდა ის ჰოლანდიის მიწები, რომლებიც, ასე ვთქვათ, მან თავის დროზე შეუერთა ესპანეთის ტერიტორიას, ხო? ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, ეს წინ განჭრეტილი დიპლომატიაც კი იყო, რომ ოდესღაც ტახტზე მისი შვილი ფილიპი ავიდოდა, რომელიც გამოირჩეოდა რელიგიის სიყვარულით და შეიძლება ითქვას, რომ ეს კათოლიკობა ფანატიზმშიც გადასდიოდა უკვე და ასე ვთქვათ, ესპანეთის ძლიერ იმპერიას დაუქვემდებარა. თანამ წამავდროულად მინდა გითხრათ, რომ კარლ მეხუთის ტერიტორიები იყო, ანუ ფერდინანდს ხვდა მარტო ავსტრია და საღვთო-რომის იმპერია, ხოლო ფილიპე მეორეს მემკვიდრეობით. ერგო მთელი რიგი ამერიკული კოლონიების და სწორედ ფილიპე მეორეს დროს დაუდგა ესპანეთს ოქროსხანა, ამავდროულად შემდგომში
გაღარიბების პერიოდიც და დაკნინების პერიოდიც ამ ყველაფერს ჩვენ ვიტყვით, მაგრამ ჯერ მოდით ახლა განვიხილოთ ჰოლანდია, აი სწორედ ფილიპე, იმის რა ქვია, კარლ მეხუთის მემკვიდრეების პერიოდში, ხო? 1456 წელს კარლოს დიდი ტახტიდან გადადგა და იმპერია მის მემკვიდრეებმა დაინაწილეს, ხო? ესპანეთის მეფე გახდა ფილიპე მეორე, როგორც ვთქვით, რომლის მმართველობის დრო ოქროს ხანით იწყება ესპანეთის ისტორიაში. ხო, ესპანეთის ისტორიაში მთელი გადმოცემები ვიცით ჩვენ ამასთან დაკავშირებით, რომ ესპანეთში როგორც წყალი ისე მოედინებოდა აი ეს ოქრო. ხო, ეს ოქრო მოედინებოდა ისე როგორც წყალი. საკმაოდ ისე ვთქვათ შემოსავლიანი იყო ეს საკითხი, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ მთელი რიგი ამერიკის კოლონიები, ყველაზე დიდი კოლონიები იმ პერიოდში ჰქონდა ესპანეთს. ამერიკაში როგორც შესაბამისად როგორც პირველი აღმომჩენები, დამფინანსებლები ახალი მიწის და ტერიტორიის აღმოჩენისა და ასე შემდეგ. 1566 წელს ნიდერლანდებში მმართველობის წინააღმდეგ დაიწყო ასე ვთქვათ დიდი აჯანყება, რომელშიც ასე ვთქვათ კათოლიკეს სამღვდელოების გარდა სხვადასხვა ფენები იღებდნენ მონაწილეობას და აჯანყებულება დაიწყეს, იმით რომ პირველ რიგში დაარბიეს ეკლესიური ესე კათოლიკური ეკლესია მონასტრების ასე ვთქვათ ტერიტორიები, ხო, მათ შორის მონასტრებიც. აი ეს ვთქვათ პროტესტანტებს ეკლესიებიდან ხატები გამოჰქონდათ და წვავდნენ ეკლესია მონასტრებს, არბევდნენ იქაურობას, იქ მყოფ ქანდაკებებს ამსხვრევდნენ, რომელიც წმინდანთა გამოსახულებებით იყო და ასე შემდეგ. აი ესპანეთის მეფემ ფილიპე მეორე კათოლიკემ, როგორც გითხარით, ნიდერლანდების წინააღმდეგ გამოუშვა სადამსჯელო ჯარი, რომელსაც სათავეში ჩაუყენა ჰერცოგი ფერნანდო ალვარეს დე ტოლედო ალბა. ჰერცოგი ალბა, რომელიც წარმოდგენილია თქვენს წინააღმდეგ, ის იყო მთავარსარდალი აი ამ ასე ვთქვათ აჯანყების ჩახშობისა და სწორედ ესე ვთქვათ ფილიპე მეორემ აი აჯანყების ჩასახშობად ნიდერლანდებში სადამსჯელო რაზმი სწორედ მისი მეთაურობით გამოუშვა, ხო? ეხლა რა შეიძლება ალბას ესე ვთქვათ რეფორმებს ნიდერლანდებში, რა თქმა უნდა ისინი ჩავიდნენ იქ და ალბათ ადვილად მოახერხა ასე ვთქვათ ნიდერლანდების აი ამ აჯანყების ჩახშობა და შემდგომში მან დაამყარა ნიდერლანდებში გარკვეული რეპრესიების გატარება დაიწყო და ასე ვთქვათ აჯანყების წარჩინებული ლიდერები სიკვდილით დასაჯა და ასე ვთქვათ ნიდერლანდებში დამყარდა საკმაოდ მკაცრი რეჟიმი, ხო? საკმაოდ მკაცრი რეჟიმი, რომელიც ჰერცოგს ეკუთვნოდა. აი ეს რეჟიმი. მან ასევე იმაში ჰოლანდიაში შექმნა სპეციალური სასამართლო, ეს არის არეულობის ესე ვთქვათ საქმეთა საბჭო, რომელმაც 8000-ზე მეტი აჯანყებული, რომლებიც აქამდე ესპანეთის წინააღმდეგ იღებდნენ მონაწილეობას აჯანყებაში, ხო, ტრიბუნალს გადასცა და შემდგომში აი ამ სამხედრო ტრიბუნალმა ისინი სიკვდილით დასაჯეს, ხო? ხშირად ესე ვთქვათ ალბა არც ეთანხმებოდა საბჭოს წევრების მიერ გადაწყვეტილ ესე ვთქვათ განაჩენს და ერთპიროვნულად იღებდა გადაწყვეტილებას. ანუ მან და ესე ვთქვათ შეიძლება ითქვას, რომ ის იყო მეფის ნაცვალი ჰოლანდიაში, ჰერცოგი, რომელმაც დაამყარა იქ საკუთარი რეჟიმი და მიუხედავად იმისა, რომ შექმნა აი ეს ასე ვთქვათ არეულობის სქემათა საბჭო და ესე ვთქვათ ზოგადად ისინი თუ ინდობდნენ ამ აჯანყებულ მოქალაქეებს, ალბა ყოველთვის ერთპიროვნულად იღებდა შემდგომ გადაწყვეტილებას და ესე ვთქვათ გამოდიოდა ესპანეთის უმკაცრესი ზომების ასე ვთქვათ შედეგით, ხო? შედეგით ესე ვთქვათ ზომებით. კეთი, აი ნიდერლანდების ეხლა ჩვენ გაცემე წამიკითხავთ ეხლა აქ წერილის ფრაგმენტი ჰერცოგ ალბას მიერ ფილიპე მეორისთვის მიწერილი წერილიდან, ხო? და აი ნახოთ ეხლა რა შეუბნება ალბა, როგორი ვითარება იმ პერიოდში და ასე შემდეგ. ორი მიზეზის გამო გადავწყვიტე მე ამ საბჭოს უფლებების შეზღუდვა. პირველი ის, რომ კარგად არ ვიცნობდი საბჭოს წევრებს და ამიტომ მათ ადვილად შეეძლოთ მოვეტყუებინე. მეორე ის, რომ კანონმდებლები საბჭოს წევრები მხოლოდ დამტკიცებული დანაშაულის გამო ასამართლებენ, მაშინ როდესაც სახელმწიფო საქმეები იმართება წესების მიხედვით, რომლებიც სრულად არ ჰგავს კანონებს, რომლებიც მათ აქ აქვთ. ანუ ჰერცოგი ალბა, ნახეთ, საკმაოდ ჭკვიანი პოლიტიკოსიც აღმოჩნდა, ანუ არენდობა იქ არსებულ ჰოლანდიელ მოსამართლებს, რომლებიც აი ამ საბჭოში შევიდნენ, ამავდროულად ნახეთ, მე კარგად არ ვიცნობ საბჭოს წევრებს, რომ განმარტოთ. აქ რა ჩანს? აქ ჩანს მისი, ასე ვთქვათ, ძვიერება, აქ ჩანს მისი
ასე ვთქვათ, როგორ ვთქვათ, სრული კონტროლის სურვილი იმ ტერიტორიაზე და ასე შემდეგ, ხო? და მეორე არგუმენტად ასახელებს, რომ აი ეს კანონმდებლები, ეს საბჭოს წევრები, ვინც დასხდნენ აი ამ ასე ვთქვათ საბჭოში, ხოლო დამტკიცებული დანაშაულის გამო ასამართლებენ, ხო? ანუ რაც არ უნდა რევოლუციონერი იყოს, თუ დანაშაული დაუმტკიცდა და იმ შემთხვევაში ასამართლებდნენოდა. მაშინ, როდესაც სახელმწიფო საქმეები იმართება წესების მიხედვით, აი წესები, რომლებიც თვითონ დააწესა, ამაზე საუბრობს. ხო, რომლებიც სრულად არ გავს კანონებს, რომლებიც მათ აქვთ. ანუ მან ესე ვთქვათ, ახალი კანონებისა და რეფორმების გატარება დაიწყო სწორედ ამ მიზეზით, რომ საკმაოდ ლოიალურად მოეჩვენა ეს კანონები აჯანყებულების მიმართ და ამიტომაც მან შემოიღო ასეთი სამამრჯელო ზომები ჰოლანდიაში, ხო, ნიდერლანდებში, სადაც იგი იმყოფებოდა 1576 წლამდე, ხო, 1576 წლამდე. კეთილი. ახლა რა შეიძლება შემდგომ პერიოდს, ეს არის 1574 წელს, ასე ვთქვათ, ესპანელებმა ალყა შემოარტყეს ჩრდილოეთ ნიდერლანდის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ქალაქს ლეიდენს, აქ ტექნიკური შეცდომა არის სამხრეთში მდებარე წერი, ანუ უნდა იყოს ჩრდილოეთში მდებარე ქალაქ ლეიდენს, ეხლა დავაკვირდი. ქალაქ ლეიდენს და ესე ვთქვათ, ქალაქის მცხოვრებლები მედგრად იცავდნენ, რა თქმა უნდა, ქალაქს და ესპანელები ვერ ახერხებდნენ აი ამ ქალაქის დაპყრობას. ხო, მაგრამ ქალაქის მცხოვრებლებსაც ეწურებოდათ უკვე შიგნით ტყვიაწამალი, სურსათ-სანო ვაგე და ამიტომ იძულებული გახდა ესპანელები, რა თქმა უნდა, ალყას არ ხსნიდნენ იმ ტერიტორიაზე და ქალაქი იძულებული გახდა, რომ ასე ვთქვათ, ხო, დანებებოდა. თანაც ეხლა რა მოხდა? აი მათ ესე ვთქვათ, ქალაქის ახლოს მდებარე წყლის კაშხალი დაანგრიეს და ქალაქის მისადგომები დატბორეს. ესპანელებმა ალყა მოხსნეს და გაიქცნენ, ხო, ასე ვთქვათ, ესე ვთქვათ, უკვე დანებების საკითხი უკვე გადაწყვეტილი იყო, ხო, როდესაც ესე ვთქვათ, ჰოლანდიელებმა შემოატრიალეს მთლიანად ბრძოლის ბედი, ხო, ესე ვთქვათ, ეს კაშხალი მოინგრა და ეს კედლები, გარე კედლები, რომელზეც ესპანელებს ალყა ჰქონდათ შემორტყმული, ესენი მთლიანად დაიტბორა. ესპანეთსა და ნიდერლანდებს შორის დაწყებული ბრძოლა საკმაოდ დიდ ხანს გაგრძელდა და აი ჰერცოგმა ალბამ, მიუხედავად იმისა, ეს თავისი ესე ვთქვათ, მკაცრი ზომებისა, ვერ მოახერხა მთლიანად ქვეყნის დამორჩილება. კი, იქ იყო რაღაცა რეფორმები, რომლებიც მან გაატარა, მაგრამ მთლიანად ქვეყნის დამორჩილება მან ვერ შეძლო, ხო? ხოდა 1576 წელს უკვე ალბა ტოვებს ნიდერჰოლანდიას, რადგან ფილიპე მეორემ ალბა ესპანეთში გაიწვია და ზუსტად იმავე წელს, სწორედ ალბას ხელი მოაკლდა ნამდვილად ჰოლანდიას, ასე ვთქვა, ხელფასოდ და გადასახადების, ასე ვთქვა, შემოსავლების, ასე ვთქვა, გარეშე დარჩენილი მეომრები, რომლებიც იქ დარჩნენ, ქალაქ ანტვერპენში შეიჭრნენ და ასე ვთქვა, ქალაქში სასტიკი ხოცვადან გრევა ატეხეს. ეს იყო სასტიკი ხოცვა, უსწორდებოდნენ მოქალაქეებს, ქალებს, ბავშვებს, არბებდნენ იქაურობას, რომ ხელში რაღაცა ნადავლი ჩაეგდოთ, ხო? და უკვე 1581 წლისთვის ჩრდილოეთ ნიდერლანდიის 7-მა პროვინციამ გაერთიანებული სახელმწიფო ჩამოაყალიბა და ესპანეთისაგან დამოუკიდებლობა გამოაცხადა, მაგრამ ეს იყო დროებითი. ეს იყო დროებითი, ხო? ესე ვთქვათ, ეს იყო დროებითი. კეთილი, ეხლა შემდეგი პერიოდზე გადავიდეთ. ეს გახლავთ 1598 წელს, ხო, მანამდე მოგეხსენებათ, ჩვენ დღეს უნდა ვთქვათ აუცილებლად, როდესაც მე ინგლისზე გადავალ 1598 წელს, განხორციელდა იმ პერიოდში ინგლისის ხელისუფალი არის ელიზაბეთ პირველი ტიუდორი, როგორც გითხარით, 1598-1603 წლებში და 1598 წელს იმ პერიოდში განხორციელდა უძლეველი არმადას შესვლა ლამანშის სრუტეში, ხო, რომელსაც ესე ვთქვათ, ინგლისის ძალები უნდა გაენადგურებინა და შემდგომში ჰოლანდიისთვის უნდა მიეხედა, მაგრამ 98 წელს მათი მარცხის გამო ჰოლანდიაც გადარჩა და შესაბამისად ესპანეთის ასე ვთქვათ ოქროს ხანის უკუსლა დაიწყო, ხო, დაკნინება. 1598 წელს გარდაიცვალა ესე ვთქვათ ფილიპე ესპანელი და აი ამ პერიოდში უკვე ჯერომი არ იყო დამთავრებული მათ შორის, ხო? თუმცა ისედაც დასუსტებული ესპანურ ჯარებს ფილიპეს გარდაცვალების შემდეგ გამარჯვების ყველანაირი შესაძლებლობა უსათუოდ მოესპო, ხო? 1609 წელს უკვე ესპანეთმა სცნო ნიდერლანდების დამოუკიდებლობა და ქალაქ ჰააგაში ომის დასრულებისა და ჰოლანდიის დამოუკიდებლობის შესახებ ხელი მოაწერა, სადაც ამავე ასე ვთქვათ, იმას რა ქვია,
ამავე ხელმოწერას ესწრებოდნენ ფრანგები, რომლებსაც იმავე პერიოდში ომი ჰქონდათ ნიდერლანდებთან, რამდენიმეჯერ ლუი მე-14-ს სცადა შეჭრა, მაშინ რა ლუი მე-13-ს სცადა შესულიყო ნიდერლანდების ტერიტორიაზე, სამხრეთ ნიდერლანდებში, რამდენიმე ქალაქი დაიკავა თავის დროზე და ამას მე მოგახსენებთ, ხო, აუცილებლად. და აი უკვე 1621 წელს ომი ესპანეთსა და ნიდერლანდებს შორის განახლდა, რომელიც გამოწვეული იყო სამხრეთსა და ჩრდილოეთ პროვინციების დაპირისპირებით, ანუ თვითონ ჰოლანდიის პროვინციების დაპირისპირებაზე აქ უკვე საუბარი და ასე ვთქვათ, ეს იყო მიზეზი ამისა, არის ჩრდილოეთისა და სამხრეთის პროვინციების დაპირისპირება, ხო? აი პირველ რიგში ესპანელები ითხოვდნენ ჩრდილოეთ ნიდერლანდებში კათოლიკეთათვის რელიგიურ თავისუფლებას და ამის საპასუხოდ ჰოლანდიელები იმავე ითხოვდნენ პროტესტანტებისთვის სამხრეთში ესპანეთის მიერ კონტროლირებად ტერიტორიებზე, ხო, რომ აღევლინათ ასე ვთქვათ პროტესტანტების თავისუფლება. გარდა აი სწორედ ამან გამოიწვია კონფლიქტი და აი ეს უკანასკნელი კონფლიქტი გამოიწვია ასევე ამერიკისა და შორეული აღმოსავლეთის კოლონიების სავაჭრო გზების საკითხმა, ხო, რომლებიც პრეტენზიას აცხადებდნენ ესპანელებიც, ჰოლანდიელებიც, ინგლისელებიც, ფრანგებიც და ასე შემდეგ მოიხსენებათ ახალი ტერიტორია, ახალი მიწა ევროპის აი ძლიერი ქვეყნებისთვის ყოველთვის მიმზიდველი აღმოჩნდა, ხო? და 1648 წელს დაიდო, ასე ვთქვათ, მიუნსტერის საზავო ხო, თან იმავე პერიოდში უნდა ვახსენოთ, რომ ევროპაში მიმდინარეობდა 30 წლიანი ომი. 30 წლიანი ომი 1618-1648 წლებში, რომლის დირიჟორიც იყო თვითონ საფრანგეთი, ხო, სწორედ ამას ვეძახით, ხო, 30 წლიანი ომი არის საფრანგეთის მიერ დადგმული სპექტაკლი, რომელიც კარდინალმა რიშელიემ შესანიშნავად მოიფიქრა ჰაბსბურგების დასაკნინებლად და ჩვენ ვიცით, რომ იმ პერიოდში საფრანგეთი საკმაოდ მძიმე ვითარებაშია, სამხრეთიდან სამხრეთ დასავლეთ ნაწილიდან ესპანეთის თავდასხმებს განიცდის, ევროპის ცენტრალური მხრიდან საღვთო-რომის იმპერიასთან ჰაბსბურგებთან აქვს დაპირისპირება და ამავე პერიოდში 1648 წლამდე კარდინალი რიშელიეს 30 წლიანი და წამოწებით საფრანგეთი გახლავთ დირიჟორიც სპექტაკლის ხელმძღვანელიც და ასე შემდეგ, ხო, ბჭყალებში რომ ვთქვა 1648 წელს 30 წლიანი ომი დამთავრდა საფრანგეთის წინვალე გამარჯვებით. ეს იყო დიპლომატიური ომი და არა ხელჩართული ომი, ამას მივაქციოთ ჩვენ ყურადღება და ასე ვთქვათ, იმავე წელს, როდესაც 30 წლიანი ომი დამთავრდა, გაფორმდა მიუნსტერის საზავო ხელშეკრულება, რომლითაც ჰოლანდია კვლავ დამოუკიდებლად გამოცხადდა. 1672-1678 წლებში საფრანგეთ-ჰოლანდიის ომი მიმდინარეობდა და აი ამ ომის პარალელურად ასევე მიმდინარეობდა სავაჭრო დაპირისპირება დიდ ბრიტანეთთან, ინგლისთან. 1673 წელს სწორედ აი ამ საზღვაო დაპირისპირების ერთ-ერთი გმირული ბრძოლა განხორციელდა, ასე ვთქვათ, ტექსელის ბრძოლაში, ტექსელის ნაპირებთან, სადაც ჰოლანდიის საზღვაო ძალებმა მნიშვნელოვანი გამარჯვება მოიპოვეს ინგლის-საფრანგეთის ფლოტზე. ამ შემთხვევაში, ამ პერიოდში, აი ეს გახლავთ ტექსელის ბრძოლა, რომელსაც მეთაურობდა ჰოლანდიის გამორჩენილი ადმირალი, ეს იყო მიხილ დე როიტერი, ხო, რომელმაც ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვა და განდევნა ინგლისისა და საფრანგეთის ხომალდები და ზოგადად სავაჭრო თავდასხმებია დროებით აღკვეცა. იმედა რა ქვია, ზოგადად ესე ვთქვათ ინგლისელთა თარეშიდან, ხო, ეს თარეშისგან, ხო, საერთოდ აღკვეცა ეს იყო ხო დროებითი, ხო, შემდგომში ასე ვთქვათ დამარცხდნენ ისინი და მოგეხსენებათ, მე დღეს ვახსენებ აქ უილიამ ორანელი გახდა ასე ვთქვათ ინგლისის ტახტის მემკვიდრე, ხო, მემკვიდრე არა, ინგლისის ტახტის მეფე კეთილი. აი ეს გახლავთ ჰოლანდიის იმპერია, უკვე ჰოლანდიის იმპერია და მისი კოლონიები. ხო, აი დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ აი ეს ნიდერლანდები, ზოგადად ჰოლანდია, ევროპის ყველაზე მდიდარი და წარმატებული ქვეყანა გახდა. რა თქმა უნდა, იგი იყო უკვე დამოუკიდებელი და შესაბამისად მათი ასეთი ასე ვთქვათ წარმატებაც უკვე ერთპიროვნულად მართავდნენ ქვეყანას, მოგეხსენებათ, მათ ჰყავდათ ასე პრინცი, შეიძლება ითქვათ მონარქი, ეს კონსტიტუციური მონარქიას გავდა, მაგრამ მანამდე ჰყავდათ შტატჰალტერი, ასეთი სპეციალური საბჭოთი, რომელიც განაგებდა ნიდერლანდებს. ხო, და აი ესპანეთის დამარცხების შემდეგ სწორედ ნიდერლანდები სოფლიოს კოლონიალიზმის ლიდერად იქცა, ხო, და ჩამოყალიბდა ის იმპერია, რომელსაც ხედავთ, ხო, აი ჩრდილოეთ ამერიკაში, კანადას მოსაზღვრეთ აქვთ მათ
კარიბის ზღვის, ასე ვთქვათ, აი ეს კუნძულები, ხო, აი ამ კუნძულებს აკონტროლებს, სამხრეთში აკონტროლებს ბრაზილიის ტერიტორიის, აი განაპირა ნაპირებს სამხრეთ აფრიკაში, ხო, ასე ვთქვათ, დასავლეთ აფრიკაში და ასე შემდეგ, ასევე არაბეთშიც ჰქონდათ მათ შორის, არ დაგავიწყდეთ მე-16 საუკუნე პორტუგალიელებისთვის, ჰოლანდიელებისთვის, ესპანელებისთვის, ინგლისისთვის ძალიან კარგი ასე ვთქვათ, კარიბჭე აღმოჩნდა შაჰაბასის მართველობის პერიოდში, ხო, როდესაც ჰორმუზის ყურე გაუხსნეს პორტუგალიელებს, როდესაც შაჰაბასის კარზე მყოფმა ეს ჰოლანდიელებმა, ინგლისელებმა, ესპანელებმა და იტალიელებმა ხელი მოიტბეს კარგად იმ პერიოდში აღმოსავლეთში, ასე ვთქვათ, აი ირანთან კავშირში, მათ შორის თქვენ ხედავთ, რომ ინდოეთში აქვს მას ფაქტორიები, ასე ვთქვათ, ეს რუკა თუ მოვიდა, ესე ვთქვათ, აქ არის წერია მოგეხსენებათ არაფერი, თქვენ მარტივად უნდა მიხვდეთ, რადგან ჰოლანდია შედის ამ ნაწილში და ეს ყველაფერი ეკუთვნის ჰოლანდიას და ეს იყო ჰოლანდიის, ასე ვთქვათ, კოლონიალური იმპერია, შეიძლება ითქვას კოლონიალური სახელმწიფოების ათვლის წერტილი შემდგომში მსოფლიოში, რომელიც ასე ვთქვათ, რომელსაც ჰოლანდია უდგას სათავეში, ხო? კეთილი, ხო, აი ეს გახლავთ ჰოლანდია სწორედ თქვენი ასე ვთქვათ გაკვეთილის პროცესში და ახლა ვიმსჯელოთ. რა იყო ნიდერლანდებში, ეს ნიდერლანდში დაწყებული აჯანყების მთავარი მიზეზები, ხო, ამ შემთხვევაში რა იყო არეულობის სა ესე ვთქვათ საქმეთა საბჭო, ანუ რას წარმოადგენდა თქვენი აზრით, აი რას ფიქრობ მე ჩემი აზრით რომ გაწოდეთ და რა სახის ბრძოლას აწარმოებდნენ ჰოლანდიელები? ხო, ეს იყო ხელჩართული ბრძოლა თუ ეს იყო უფრო თავდაცვითი გადარჩენითი ამ დიპლომატიური და ამავდროულად კი ბატონო ხელჩართული ბრძოლა, ხო? პირველი აჯანყების დაწყების მიზეზი შეიძლება ბევრი რამე ყოფილიყო, ეს არის თავისუფლების სურვილი, ოდესღაც ჰოლანდია დამოუკიდებელი იყო მოგეხსენებათ, ამავდროულად ესე ვთქვათ რელიგიის საკითხები, ხო, რომლებიც ჰოლანდიას შეაწუხებდა, ეს იყო პროტესტანტებისა და იმის რა ქვია, კათოლიკების დაპირისპირება, ხო, სადაც პროტესტანტიზმი ჭარბობდა ჩრდილოეთში, კათოლიციზმი ჭარბობდა სამხრეთ ჰოლანდიის პროვინციებში, სადაც მოგეხსენებათ ესპანელები იყვნენ გაბატონებული, ხო, და ჩვენ ლექციის ცოლობისას უკვე მოვისმინეთ რა და როგორ იყო. აი ესეთი არგუმენტირებული მსჯელობა თუ მოვიდა გამოცდაზე, თქვენ ამაზე უკვე პასუხი უნდა მზად გქონდეთ და შესაბამისად ეხლა რა იყო არეულობის საბჭო, მე ამაზე უკვე მოვყევი ლექციის მსჯელობისას, ამიტომაც ეს უკვე თქვენგან საჯეთ, შეგიძლიათ დაწეროთ ამასთან დაკავშირებით შესანიშნავი პატარ-პატარა თემები, რომელიც უფრო დაგეხმარებათ იმ პერიოდის, აი ამ ეპოქის კონკრეტულად ამ მოვლენის გასაზრებლად, ხო? და ბოლოს რა სახელმწიფოს აწარმოებდნენ ჰოლანდიელები? მე ვთვლი, რომ ჰოლანდიელები დამოუკიდებლობისთვის ყველანაირ ღონეს ხმარობდნენ, ეს იყო დიპლომატიური თვალსაზრისი, ეს იყო რელიგიური თვალსაზრისი და ამავდროულად თუ საჭირო იყო, ეს იყო ხელჩართული ბრძოლაც, რომელსაც ესე ვთქვათ აქტიურად, რომელშიც აქტიურად ერთვებოდნენ ჰოლანდიელი ჰოლანდიის მოქალაქეები და მათ შორის მთავრობას მთელი სამხედრო შენაერთებით, ხო? კი ბატონო, ეხლა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე და უკვე დავიწყოთ ინგლისის განხილვა. ეს არის ტიუდორები ინგლისში მე-16-მე-17 საუკუნეებში, ხო? მე-16-მე-17 საუკუნეებში და ამ დღეს ჩვენ განვიხილავთ ტიუდორების მართლობის ესე ვთქვა სიძლიერის ზენიტს და ამავდროულად შემდგომში ტიუდორების შემდგომ ვინც მოდის ხელისუფლებაში, ეს არის ინგლისის სამეფო, ხო? ინგლისის სამეფოს სტიუარტების ასე ვთქვათ მართვა გამგეობის პერიოდში, ხო? პირველი, ხო, ესე ვთქვათ ინგლისი მე-16-მე-17 საუკუნეებში ვინ უდგას ინგლისის სათავეში და ეს გახლავთ სწორედ ჰენრი მერვე, რომელიც 1509-1557 წლებში მოღვაწეობდა, იგი იყო ინგლისის მეფე და ასე ვთქვათ ჰენრის მართლობის დროს მიმდინარეობდა პროტესტანტების წინააღმდეგ გამოსვლები, ხო? აი იმ პერიოდში პაპმა მას როგორც გითხარით 1521 წელს, როგორც ვიტყვით უფრო სწორად, რწმენის დამცველის სიგელიც კი მიანიჭა და რატო გავამახვილეთ ამაზე ყურადღება, თქვენ მარტივად მიხვდებით, სწორედ ასე ვთქვათ ინგლისში არეულობებისა და რომის ეკლესიიდან გამოყოფის ერთ-ერთი მიზეზი იყო ჰენრი მერვის ეკატერინე არაგონელთან განქორწინება. ეხლა რა ხდება? მეფე არის ქორწინებაში არაგონის ასე ვთქვათ პრინცესასთან, ეს იყო ეკატერინე არაგონის კათოლიკე იყო იგი, ღმართ მორწმუნეთანაც მასთან ქორწინება, რომელთანაც ასე ვთქვათ 1525 წელს ესე ვთქვათ შეიტანა საკითხი მასთან განქორწინების შესახებ და რაზეც პაპმა უარი განუცხადა, შესაბამისად ჰენრი მერვე უკვე განუდგა კათოლიციზმს და შექმნა საკუთარი ასე ვთქვათ ანგლიკანური ეკლესია, ხო? შექმნა საკუთარი ანგლიკანური ეკლესია
და განქორწინდა, რა თქმა უნდა, საკუთარი ნებით ეკატერინე არაგონელის. მან მოიყვანა, ესე ვთქვა, მეუღლე ეკატერინე, ისა ენ ბოლეინი, ხო, ენ ბოლეინი 1553-1555 წლებში იგი იყო მისი მეუღლე, საკმაოდ მცირე დროით, და სწორედ აი ჰენრი მერის გარდაცვალების შემდეგ, უფრო სწორად, ხო, ჰენრი მერის გარდაცვალების შემდეგ უკვე ტახტი 1553 წლამდე, ესე ვთქვა, დაიკავა მისმა ვაჟმა ედუარდ მეექვსემ, ხო, ედუარდ მეექვსემ, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, მეფე 1557-53 წლებში და შემდეგ უკვე ჰენრი მერვის, ესე ვთქვათ, ედუარდის გარდაცვალების შემდეგ უკვე ტახტზე ადის მერი პირველი 1553-58 წლებში, ხო, ეს იყო ასევე ჰენრი მერვის ასული, რომელიც ყავდა სწორედ აი ამ ეკატერინე არაგონელისგან, ჰენრი მერვეს, რომელსაც ისტორიაში უწოდეს სისხლიანი მერი, და მისი მართლობის დროს ინგლისი კვლავ დაუბრუნდა კათოლიკური რელიგიის გამყარებას. ამასთან მოჰყვა ქორწინება ესპანეთის მეფე ფილიპე მეორე ესპანელთან 1558-1558 წლებში, მაგრამ მათ, ესე ვთქვა, ტახტის მემკვიდრე შვილი არ ჰყოლიათ, რადგან მერი პირველი გაცილებით, ესე ვთქვა, უფროსი იყო ფილიპე მეორე ესპანელზე, ხო? ამიტომაც ინგლისის პერიოდში, აი ეს ტიუდორთა მმართველობის პერიოდი ინგლისის ისტორიაში საკმაოდ ქაოტური, საკმაოდ ესე ვთქვათ, აღმავლობის პერიოდია, განსაკუთრებით ჰენრი მერვის პერიოდში, როდესაც ჩამოყალიბდა მთელი რიგი რეფორმები, ანუ რომ შევაჯამოთ, ერთი იყო ესე ვთქვათ რელიგიის რეფორმა, რომელიც ის გამოეყო რომის პაპს, ანუ რომს, რის გამოც განარისხა კათოლიკური ეკლესია და ზოგადად კათოლიკური სამყარო და სათავეში ჩაუდგა ინგლისის ეკლესიას, ხო, ინგლისის ანგლიკანურ ეკლესიას, ხო? ესენი იყვნენ ისინი, რა ქვია, ხო, ანგლიკანური ეკლესიის წარმომადგენლები, პროტესტანტები, ხო, პროტესტანტული, ესე რა ქვია, დედოფალი, შემდგომში მისი შვილი ელიზაბეთ პირველი ტიუდორი, როდესაც პროტესტანტების აღზევების პერიოდი იწყება და ეკლესიას მართლაც ძლიერი პიროვნება ჩაუდგა სათავეში, მოგეხსენებათ, არა მარტო ეკლესიას, არამედ ჯარსაც, ეს იყო ელიზაბეთ პირველი ტიუდორი, რომელიც, ასე ვთქვათ, იწყებს ინგლისში აღმავლობის პერიოდს. შემდეგი თემა არის, აი ეს გახლავთ, ჰენრი მერვე და მისი, ასე ვთქვათ, განქორწინების მიზეზები, როგორც გითხარით, ეს არის 1509-1533 წლებში მას მეუღლედ ჰყავდა ეკატერინე არაგონელი, რომლისგანაც შეეძინა შემდგომში მერი პირველი, როგორც გითხარით, სისხლიანი მერი ინგლისის ისტორიაში, და როდესაც 1533 წელს ეკატერინე არაგონელის და ესე ვთქვათ, დაშორდა საკუთარი ნებით, მან ესე ვთქვათ, ცოლად შეირთო 1533-1536 წლებში ანა ბოლეინი, იგივე ენ ბოლეინი, რომლისგანაც ეყოლა ინგლისის ისტორიაში ყველაზე დიადი დედოფალი, ეს იყო ელიზაბეთ პირველი ტიუდორი, ხო, რომელიც მოგეხსენებათ, რადგან ენ ბოლეინი სიკვდილით დასჯილი დედოფალი იყო, ეს ელიზაბეთ პირველი არაკანონიერ მემკვიდრედ გამოაცხადეს, მაგრამ მერი პირველის შემდეგ ტახტი სწორედ ელიზაბეთ პირველმა დაიკავა, ხო? ელიზაბეთ პირველა დაიკავა. აი ეს გახლავთ ფილიპე მეორესა და მერი პირველი, მათი ქორ 1554-1558 წლამდე გაგრძელდა, მერი პირველიც გარდაცვალებამდე, ხო? მაგრამ როგორც გითხარით, ამ ქორწინებას რაიმე მნიშვნელოვანი შედეგი არ მოჰყოლია, რადგანაც ფილიპე მეორე ესპანელი, ასე ვთქვათ, ფილიპე მეორე ესპანელსა და მერი პირველს არ ყოლიათ ტახტის მემკვიდრე. ამიტომაც მერი პირველი გარდაიცვალა ისე, რომ ფილიპე მეორეს მასთან მემკვიდრე არ ყოლია. კი ბატონო, ხო, ეს არის დინასტიური ქორწინება, მოგეხსენებათ, ინგლისსა და ეს რა ქვია, ავსტრიას შორის, რამდენჯერმე ინგლისსა და ამ დროს ნახე ჯერ ახდება, ჯერ კიდევ არ არის ფილიპე მეორე 1554 წელს, როდესაც დააქორწინეს მერი პირველზე ესპანეთის მეფე, ხო, ამ ჯერ ერთიანია საღვთო-რომის იმპერია და ეს რა ქვია, ესპანეთს განაგებს კარლოს მეხუთე. ანუ ეს არის პირველი მცდელობები ინგლისთან დინასტიური კავშირის შექმნისკენ, ხო? მაგრამ ეს არც ერთხელ არ განხორციელდა. აი უკვე 1558 წელს, მერი, ესე ვთქვა, ტიუდორის გარდაცვალების შემდეგ ინგლისის ტახტი დაიკავა მისმა ნახევარდამ 25 წლის ელიზაბეტმა, ხო? ელიზაბეტმა, რომელიც ინგლისის ისტორიაში უძლიერეს ქალ მონარქად არის აღიარებული, რომელიც პერიოდშიც ინგლისმა მოიპოვა ოქროს ხანა, ინგლისს დაუდგა ოქროს ხანა. ელიზაბეტის გამეფების პერიოდში ინგლისი მნიშვნელოვანი პრობლემების წინააღმდეგ იდგა, ყველაზე მნიშვნელოვანი იყო დაპირისპირება კათოლიკებსა და პროტესტანტებს შორის. აქვე გეტყვით, რომ მისი მმართველობის პერიოდში ძირითადად ეს დაპირისპირება მიმდინარეობდა
დაპირისპირებები მიმდინარეობდა, ესე ვთქვათ, დედოფალთანაც, თან ამავდროულად მინდა გითხრათ, რომ იმ პერიოდში, აი ახალგაზრდა მონარქმა აღადგინა ანგლიკანური ეკლესია, მამამისის მიერ დაარსებული ეკლესია, რომელსაც სახელმწიფო, ესე ვთქვათ, როგორც სახელმწიფო რელიგია. დიახ, მე-16 საუკუნის ბოლოსთვის ინგლისის მოსახლეობის უმეტესობა უკვე პროტესტანტი იყო. ხო, ამიტომ დედოფალ ელიზაბეთს დაარქვეს ჯერ ერთი ქართული დედოფალი, ინგლისურად The Virgin Queen, და შემდგომში უკვე მას უწოდეს პროტესტანტების დედოფალი, ხო, პროტესტანტების დედა. აი ეს გახლავთ ტიუდორების ნიშანი, ხა რასაც გიჩვენებთ თქვენ, ეს არის ტიუდორების ვარდი, ხო, რომელიც იყო სიმბოლო მათი. პროტესტანტული რელიგიის დაწინაურებამ ესპანეთთან კონფლიქტი გამოიწვია. რა თქმა უნდა, ესპანეთის მეფე იმ პერიოდში გახლავთ, როგორც გითხარით, ფილიპე მეორე კათოლიკე, იგივე ფილიპე მეორე ესპანელი. ფილიპე მეორე ესპანელი და სწორედ ასე ვთქვათ, ვერ ეგუებოდა ინგლისში პროტესტანტობის გავრცელებას და ინგლისის დაწინაურებას. დაიწყო ფილიპე მეორის მიერ მოწოდებით ინგლისში იეზუიტთა ორდენის და შექმნა, ინგლისში ჩამოყალიბება, რომლებსაც ელიზაბეთის ესე ვთქვათ მოშორება ჰქონდა დაგეგმილი, ხო, რამდენიმე თავდასხმას განახორციელეს ელიზაბეთ პირველზე, მაგრამ იგი ასე ვთქვათ გადაურჩა ამ იეზუიტებს. თან ყველაზე ცუდი რაც იყო, ელიზაბეთის ძირითადი მეტოქე იყო შოტლანდიის დედოფალი მერი სტიუარტი, რომელიც ესპანეთში შეეკრა და თავი დაიღუპა. ხო, მერი, ასე ვთქვათ, სტიუარტი, რომელიც იგივე მარიამ სტიუარტი, ჩვენთვის ცნობილი, რომ ასე ვთქვათ, ჩვენზე ყველაზე ცნობილი ნაწარმოები, იგი ლიტერატურული სახე გაჩნდა, ხო, გახდა ზოგზოგი ასე ვთქვათ მწერლისთვის, მათ შორის იყო ასე ვთქვათ შტეფან ცვაიგი, რომელმაც დაწერა შესანიშნავი ნაწარმოები მარიამ სტიუარტი, ხო? 1567 წელს ელიზაბეთის ბრძანებითა და ლორდების დაჟინებული მოთხოვნით, აი მერი სტიუარტი, რომელიც შეკრული იყო ესპანელებთან და მონაწილეობას იღებდა ელიზაბეთ ტიუდორის სიკვდილის ესე ვთქვათ მკვლელობაში, მკვლელობის საქმეში, იგი 1567 წელს სიკვდილით დასაჯეს. ინგლისი-ესპანეთის კონფლიქტი დაიწყო და ამის მიზეზი გახლდათ ის. ნახეთ რა არის მიზეზი, როდესაც კათოლიკე დედოფალი, ხა ესპანეთს რა თქმა უნდა აწყობდა კათოლიკე დედოფალის ესპანეთში გაბატონება, იმიტომ რომ ფილიპე როგორც გითხარით იყო ფანატი კათოლიკე, ანუ რელიგიის მოყვარული, ესე ვთქვათ საკმაოდ ღვთისმოშიში ადამიანი იყო და ესე უაზროდ ომს ინგლისის წინააღმდეგ ვერ დაიწყებდა, ხო, რაც არ უნდა იყოს, მაინც ქრისტიანული ესე ვთქვათ რელიგია იყო ეს და ასე ვთქვათ ვერ დაიწყებდა ესე უმიზეზოდ ომს. ამიტომაც მას ჭირდებოდა საბაბი, რომელიც გახდებოდა ინგლისთან დაპირისპირების ძირითადი მიზეზი. საბაბი იყო 1567 წელს ელიზაბეთის მიერ მერი მარიამ სტიუარტის სიკვდილით დასჯა, ხო, ის იყო კათოლიკე დედოფალი და ამან ბიძგი მისცა ფილიპეს, რომ საღუთო ომი გამოეცხადებინა ელიზაბეთ პირველის წინააღმდეგ, რომ მან კათოლიკე დედოფალი სიკვდილით დასაჯა, მის ესე ვთქვათ პაპს მოსთხოვა ამისთვის თანხმობა და რა თქმა უნდა პაპიც შეეკრა კათოლიკ მონარქს, რომელსაც სურდა ასევე ინგლისში კათოლიკობის აღდგენა, ხო, ინგლისში კათოლიკობის აღდგენა. დაიწყო ესპანეთის ინგლისის საკმაოდ მძიმე ომი და ესპანეთმა ასე ვთქვათ შექმნა უძლეველი არმადა, გაჩეხეს ესპანეთის ტყეები, მთლიანად გაჩეხეს ესპანეთის ტყეები, დიდი ნაწილი, რისგანაც შეიქმნა დიდი გალეონები, ხო, გალეონებს გაჩვენებთ მე თქვენ, და გაი 1588 წელს ბრძოლა გაიმართა ასე ვთქვათ ლამანშის სრუტეში, ხო, ბრძოლა გაიმართა ლამანშის სრუტეში, მოგეხსენებათ აი ამ ტერიტორიაზე, ზუსტად აი ამ ტერიტორიაზე გაიმართა ბრძოლა. ესპანეთის ჯარები პორტუგალიიდან დაიძრნენ, გამოვიდნენ ასე ვთქვათ, მოვადგნენ ლამანშის სრუტეს და მათ აქ ელოდებოდათ პარმის ჰერცოგი, ფილიპეს მეგობარი, ასე ვთქვათ, და მოკავშირე, რომლის ფლოტიც გაერთიანდებოდა ესპანეთის ფლოტთან და ისინი ერთად გადავიდოდნენ ინგლისში, ხო, ელიზაბეთმა სასწრაფოდ მოუხმო ასე ვთქვათ საკუთარ ჯარს და ესე ვთქვათ უძლეველი არმადასთან ესე ვთქვათ დაიწყო შეტაკება, ხო, ეს გახლდათ ინგლისის ძალები. პირველი ამ შეტაკებაში მონაწილეობას იღებდა ფრენსის დრეიკი, რომელიც იყო იმ პერიოდში ინგლისელი მეკობრე, კაპერი, ასე დავარქვათ, სახელმწიფო დედოფლის კაპერი, რომელიც დაცურავდა ინგლისის დროშის ქვეშ მეკობრეობის, ასე ვთქვათ კაპერობის, ასე ვთქვათ წოდებით ზღვებში, ანუ ოკეანეებში, და ძარცვავდა ესპანეთის ხომალდებს. და მეორე იყო ვოლტერ რეილი, ორი ძირითადი
ხედავთ მთავარი და ესე ვთქვა მეკობრეები, რომლებიც ხელმძღვანელობდნენ აი ამ ომს, ხო? ეს გახლავთ ერთ-ერთი ხომალდი ომის პერიოდში, ეს რომელიც იძირება ამ ბრძოლის პერიოდში და ეს გახლავთ აი ეს გალეონები, სწორედ დიდი ხომალდები, რომლებსაც ეძახდნენ მოცურავე ციხესიმაგრეებს, ხო? მოცურავე ციხესიმაგრეებს, ეს მართლაც ასია. ეს ასე ვთქვა საკმაოდ კარგად იყო აღჭურვილი ეს ხომალდები, ოღონდ ერთი პრობლემა იყო, ძნელად მანევრირებადი იყო ბრძოლებში, ამიტომაც ფრენსის დრეიკმა და უოლტერ რეილი მიმართეს შესანიშნავ გეგმას და ესე ვთქვა ესპანეთის დიდი არმადა, ეს არის კადრი ფილმიდან ელიზაბეტი ოქროს ხანა, სადაც წარმოდგენილია ის ხომალდთა რაოდენობა, რომლებიც იქ იყო, ხო, ომის პერიოდში და შეიძლება ითქვას, რომ ასე ვთქვა ეს ომის ნაწილი ასევე, როდესაც ესპანეთისა და ინგლისის ხომალდები ერთმანეთს ესვრიან, ხო? ასე ვთქვა დაპირისპირება, ხო? აი ზუსტად ესპანელებმა არ გაითვალისწინეს ის საფრთხე, რომელიც მათ დაუმორჩილებელ ლამანშის სრუტეში, ასე ვთქვა, ელოდათ, ხო? ერთი იყო ამ ბრძოლის ასე ვთქვა მეთაური, ეს იყო ესე ვთქვა მედინას ჰერცოგი იყო პირველი, ხო? და მეორე იყო ესე ვთქვა ხუან მარტინეს დე რესიდე. აი ეს ორი ხელმძღვანელი ყავდა სწორედ ესპანეთის დიდ არმადას და ამ ბრძოლაში ესპანელები დამარცხდნენ. რა თქმა უნდა, ესპანეთს უფრო დიდი ძალა ჰქონდა, მაგრამ მათ არ გაითვალისწინეს ინგლისის, ასე ვთქვათ, იმდროინდელი ლამანშის სრუტის ბობოქრობა, შეიძლება ასე ვთქვათ, უმეტეს წილი ხომალდებისა მათ დაიღუპათ სწორედ, ასე ვთქვათ, ქარიშხლისა და ესე ვთქვათ, ზღვის ღელვის შედეგად, ხო? ამიტომაც ელიზაბეთ პირველი ტიუდორ 1598 წელს ოფიციალურად გამარჯვებულად ცხადდება, ხოლო ესპანეთმა, რომელმაც უდიდესი არმადა დაკარგა მართლაც 10 წელიწადში 1598 წელს გაბანკროტდა, შეიძლება ასე ითქვას, გაღარიბდა. ესპანეთს აღარ ჰქონდა სახსრები ამდენი ჯარი შეენარჩუნებინა. ამან იმოქმედა, ასევე წარნახეთ, დაუკავშიროთ ეხლა ჰოლანდიაზე, რომელმაც შემდგომში გამოაცხადა დამოუკიდებლობა, ხო? და შესაბამისად ფილიპე მეორე ესპანელი ჰოლანდიას ვეღარ აკონტროლებდა. ეს დავიმახსოვროთ კარგად, ხო? კეთილი, 1598 წელს ფილიპე მეორე ესპანელი გარდაიცვალა და მან ესპანეთის საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში დატოვა, ხოლო ინგლისში დაიწყო ოქროს ხანა. ეს არის ქრონოლოგია 1558-1603 წლებში, ეს არის ელიზაბეთ პირველის მმართველობა ინგლისში და პროტესტანტული ეკლესიის დაწინაურება, ხოლო 1598 წელს, როგორც გითხარით, ინგლისმა დაამარცხა დიდი არმადა, უძლეველი არმადა, ხო? არმადა ეს არის ესპანურად, აი ეს ფლოტი იგივე, ის დიდი ფლოტი გაერთიანებული, რომელიც ასე ვთქვათ საკმაოდ დიდ მრავალ ხომალდს მოიცავდა. კეთილი. აბა, ხოთა 1603 წელს უკვე ინგლისის ტახტზე ელიზაბეთ პირველი ტიუდორი აღარ ხვდება, რადგან ის იგი 1603 წელს გარდაიცვალა და ხელისუფლების სათავეში მოდიან უკვე სტიუარტები, ხო? ხელისუფლების სათავეში მოდიან სტიუარტები, ეს იყო ჯეიმს პირველი, მარიამ სტიუარტის ვაჟი და ტახტის მემკვიდრე ჯეიმს პირველი. ხო, ეხლა ჯერ ვიმსჯელოთ ომის დაწყების მიზეზებზე და შედეგებზე, აი გაამახვილოთ ყურადღება ტიუდორების მართვის შედეგებზე, რა მიზეზებმა განაპირობა ინგლისის ეკონომიკური აღმავლობა, ამასაც დააკვირდით, რადგანაც მოგეხსენებათ აქ ერთ მინიშნებას მოგცემთ, თქვენ იცით გეოგრაფიიდან დრეიკის სრუტე, რომელიც სადაც ესე ვთქვათ ფრენსის დრეიკმა იმოგზაურა, ასევე ფრენსის დრეიკს ძალიან სურდა, რომ ინგლისს ქონოდა კოლონიები ამერიკაში, რომლის განხორციელებასაც შეუძლიან 1600 წლიდან. 1600 წელს ხდება პირველი კოლონია ამერიკის შეერთებულ შტატებში, ჯეიმსტაუნი. ეს საკითხი ჩემი საკითხია შემდეგი გაკვეთილისთვის, რომელზეც ვისაუბრებ, ასე ვთქვა, უფრო ვრცლად, ხო? რა სახის დაპირისპირებები წარმოიშვა ინგლისში და რამ განაპირობა აი ეს ყოველივე, ხო? ამაზე იმსჯელეთ აუცილებლად და გაამახვილეთ ყურადღებათ, საგამოცდოდ ძალიან გამოგადგებათ. შემდეგი, როგორც გითხარით, ელიზაბეთის გარდაცვალების შემდეგ ინგლისის ტახტი დაიკავა ჯეიმს პირველმა, რომელიც ინგლისის მეფე იყო 1603-1625, ინგლისისა და ირლანდიის მეფე იყო 1603-1625 წლებში, ხოლო 1567 წლიდან, როდესაც დედამისი სიკვდილით დასაჯეს, იგი იყო შოტლანდიის მეფე.
1625 წლამდე, ანუ გარდაცვალებამდე, ხო? და ნუ როგორც გვიწერი ახლა ჩამოთვლებიდან, ძირითადად სიტყვა სტიუარტების სამეფო ოჯახში, ოჯახი შოტლანდიას მე-14 საუკუნეიდან მართავდა და ახალი მეფე ერთდროულად გადაწყვეტილებებს იღებდა და ხალხს ახალ-ახალ გადასახადებს აკისრებდა, ხო? ეს ამ შემთხვევაში ჯეიმს პირველზე გვაქვს საუბარი, ხო? ამ შემთხვევაში ჯეიმს პირველზე გვაქვს საუბარი. ну ახლა რაც შეეხება აი მე ასე ვთქვათ გადასახადების დაკისრებას, აი მოსახლეობა და პარლამენტი ნამდვილად უკმაყოფილებას გამოთქვა მეფის ესეთ ერთპიროვნულ მართულობას და საერთოდ ინგლისის ისტორიაში სახელი ჯეიმსი და ჩარლზი რატომღაც ესე ვთქვათ მუდმივად ასოცირდება დამოუკიდებელ მართულობასთან, რომელიც ყურად არიგდებს არც პარლამენტის გადაწყვეტილებებს, არც ასე ვთქვათ ხალხის გადაწყვეტილებებს, ხო? მათ სურდათ მუდმივად აბსოლუტური მონარქია. და სწორედ აი ეს ესე ვთქვათ პარლამენტის და ხალხის გამოყოფილებას გამოთქვამდა მეფის ერთპიროვნული და უკანონო გადაწყვეტილებების გამო. ხო, თუმცა ჯეიმსი ასე ვთქვათ მოვლენებს საკმაოდ სხვადასხვა დაფასებს და ეხლა მოდი ჩვენ წავიკითხოთ წყარო, ნაწყვეტი ჯეიმს პირველის მიერ პარლამენტში წარმოთქმული სიტყვებიდან მე-17 საუკუნის დასაწყისში და თქვენ აქ ნახავთ უკვე რა შეა საქმე. მონარქიას მიწაზე უზენაესი მდგომარეობა უჭირავს. ღვთის გმობა იმის განსჯა რა უნდა მოიმოქმედოს ღმერთმა, ასევე ღვთის გმობა ქვეშევრდომთა მხრივ განსჯა იმისა, რა უნდა გააკეთოს, ანუ როგორ უნდა მოიქცეს მეფე, რასთანაც ღმერთმა ესე ვთქვათ შემაუღლა, რასთანაც ღმერთმა შემაუღლა, იმას ადამიანი ნუ დაარღვევს. მე ვარ ქმარი, ხოლო მთლიანად კუნძული ჩემი კანონიერი მეუღლეა. ამ შემთხვევაში იგი იმეორებს ასე ვთქვათ მისი წინამორბედის სიტყვებს, შეიძლება ასე ითქვას, რადგან ელიზაბეთ პირველი ტიუდორი არაზრუნვად ყოფილა გათხოვილი და ელიზაბეთმა თქვა, რომ მე ვარ დაქორწინებული ინგლისზე. შესაბამისად ამ შემთხვევაშიც იგი იმეორებს, იგი იმეორებს წინამორბედის სიტყვებს, ხო? რომ იგი არის ასე ვთქვათ მისი კანონიერი მეუღლე, არის ეს მთლიანად კუნძული. მე ვარ თქვენი მეფე. პასუხი თქვენ შეცდომებზე მე უნდა ვაგო. ჩვენი არქივები, სადაც სამეფოს ძველი და ახალი სამართალი ინახება, ნათელყოფს იმას, რომ მეფია ბატონ პატრონი მისი ხელისუფლებისათვის უშუალოდ დაქვემდებარებულ ქვეშევრდომთა ქონებისა. ყველა მათგანი მისი ვასალია. სამსახურისა და ერთგულების საფასურად მისგან იღებენ თავის სამფლობელოს. მეფეს თავისი ქვეშევრდომების სამფლობელო ტიტულების შეცვლა შეუძლია, მაგალითად შეუძლია უბრალო მამული ფეოდალ ესე ვთქვათ ფეოდად აქციოს, ხო? ანუ უბრალო მამულის დაასახლოს ფეოდალი და ის გახადოს მნიშვნელოვნად. ამას გულისხმობს ახალი ბარონების შექმნას, თანაც ვინმესთან შეთანხმების გარეშე და თუ ვინმე მემკვიდრის გარეშე გარდაიცვალა, მისი ქონება და სამფლობელოები მეფეს ეკუთვნის. არ იქნება ეპისკოპოსი, არ იქნება მონარქიაც. ანუ ზუსტად ამას ამბობს. ნახეთ რა ხდება, იგი არის კათოლიკე, მოგეხსენება ელიზაბეთის გარდაცვალების შემდეგ კათოლიკობა დაბრუნდა ხელისუფლებაში, იმიტომ რომ მარიამ სტიუარტის ვაჟი გახლავთ ჯეიმსი და პატარაობიდან იგი ზრდიდა როგორც კათოლიკ მონარქს, ხო? იგი ზრდიდა როგორც კათოლიკ მონარქს. ანუ ეს უკვე ნათლად გასაგებია თუ რას სურდა მეფეს და რას ითხოვდა მეფე პარლამენტისგან, ხო? კი ბატონო, ეხლა კითხები, აი თქვენთვის სააზრომო, აი წაიკითხეთ ორ წუთს. ამ ესე ვთქვათ კითხვები წარმოა, რა არგუმენტებით უპირისპირდება მეფე ინგლისის მოსახლეობასა და პარლამენტის პროტესტს? პირველ რიგში იგი ესე ვთქვათ აცხადებს, რომ ჩვენ ესე ვთქვათ ღვთის გმობა იმის განსჯა, რა უნდა მოიმოქმედოს ღმერთმა, ასევე ღვთის გმობა ქვეშევრდომთა მხრივ განსჯა იმისა, რა უნდა გააკეთოს, ან როგორ უნდა მოიქცეს მეფე. ვсё, აი ეს უკვე ეკლესიას როდესაც რთავს ამ საკითხში, უკვე პარლამენტზე არ ვიცი, მაგრამ ხალხზე მოქმედებს ამ შემთხვევაში. ანუ ეკლესიისა და მონარქიის ისტორიის მაგალითები მოყავს მათთან. და მეორე, რატომ იცავდა ჯეიმს პირველი საეკლესიო იერარქიას, რომელსაც პურიტანები უპირისპირდებოდნენ, ხო? მოგეხსენებათ ამ პერიოდში, ასე ვთქვათ, მიმდინარე ხელისუფლებაში დაბრუნდნენ კათოლიკები და ამავდროულად შესაბამისად რელიგიის წინ წამოწევაც, შესაბამისად, ასე ვთქვათ, დაწინაურდა კათოლიკური რელიგიის წამოწევა და იგი გახდა აი ამ კათოლიკური ეკლესიებისა და ეპისკოპოსების მფარველი, ხო? კი ბატონო, ეხლა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ეს არის ჯონ ბილტონი 1608-1674 წლებში ინგლისელი პოეტი და პოლიტიკური მოღვაწე, მეფეთა და მოსამართლეთა თანამდებობაზე რას გვიწერს. ვინაიდან მეფე ან მოსამართლე ძალაუფლებას იღებს ხალხისგან და პირველ ესე ვთქვათ
პირველეს ყოვლისა, ანუ პირველეს ყოვლისა, ხალხისა და არასაკუთარი თავის კეთილდღეობისათვის. ხალხს უფლება აქვს რა სიხშირითაც ჩათვლის საჭირო, იმ სიხშირით აირჩიოს, გადააყენოს, დატოვოს ან დაამხოს უკაცრავად ხელისუფალი. იმ შემთხვევაშიც კი თუ ის ტირანი არ არის, ის უბრალოდ მიზეზით, რომ ადამიანებს როგორც თავისუფლებასა და თავისუფლად ესე ვთქვათ შობილებს უფლება აქვთ ისეთი მართლობა მოაწყონ, როგორც მიაჩნიათ საუკეთესოდ ეს დებულება, რომელიც ისედაც უცხადესი და გონივრულია, წმინდა წერილითაც მტკიცდება. ანუ ამ შემთხვევაში ახლა მოგეხსენებათ განსაკუთრებით აბიტურიენტებმა, ბავშვებმა ყურად გამახვილეთ ამ საკითხზე, რომ იგი დემოკრატიისაკენ მოუწოდებს ინგლისს რაღაც ვარიანტში და საერთოდ ასე ვთქვათ მონარქიის დამხობის მესიჯიც კი არის, თუ არ მოგეწონება დაამხე. ხო, ასე შემდეგ. ნახეთ, ჯონ მილტონი ეკლესიის მართვის საფუძვლებზე, საზოგადოების ბედნიერი ცხოვრებისათვის აუცილებელია თავისუფლების სამი სახე: რელიგიური, ოჯახური და სამოქალაქო. აი ამ სამს გამოყოფს ასე ვთქვათ ინგლისის ასე ვთქვათ მთავარ მამოძრავებელად შეიძლება ითქვას ეკლესიის მართვის საფუძვლებზე. ეს უნდა იყოს რელიგია, უნდა იყოს ოჯახის სიმყარე და სამოქალაქო უფლებების, სამოქალაქო ასე ვთქვათ მოვალდებულებების დაცვა. კეთილი. ეხლა შემდეგი ნაწილი ნახოთ. ეს ხო უკვე ნახეთ რა ხდება, როდესაც უკვე ჯეიმს პირველი აღარ არის ინგლისის სათავეში, როდესაც უკვე ჯეიმს პირველი აღარ არის ინგლისის სათავეში 1625 წლიდან 1659 წლამდე ინგლისის, შოტლანდიისა და ირლანდიის მეფე არის ჩარლზ პირველი. ინგლისის მეფე გახლავთ ჩარლზ პირველი. ხო, ეხლა რაც შეეხება აი ჩარლზ პირველის შესახებ, ხო, ეს არის ჯეიმს პირველის გარდაცვალების შემდეგ ინგლისის ტახტზე ავიდა მისი ვაჟი ჩარლზ პირველი. მამის მსგავსად ჩარლზ პირველიც ვერ ეგუებოდა პარლამენტის თანამმართველობას. ამ ყოველივეს ემატებოდა ინგლისში რელიგიური და ეკონომიკური არეულობები. ჩარლზ პირველის მმართველობის დროს, უკაცრავად რამ ხო არაფერი გამოგჩა, ჩარლზ პირველის მმართველობის ესე თქვა დროს ინგლისი წარუმატებელ ომებს აწარმოებდა საფრანგეთთან და ესპანეთთან. პარლამენტმა მძიმე ზომებს მიმართა, დაიწყო დაპირისპირება მეფესა და პარლამენტს შორის, რაც გამოწვეული იყო იმით, რომ მეფე ჩარლზი ყველა დაკისრებულ ასე თქვა რაც გამოიწვია იმა, რომ მეფე ჩარლზი ყველა დაკისრებულ გადასახადს საკუთარ ხაზინაში ეზიდებოდა, ასე რომ ვთქვათ. 1628 წელს მეფე მეამბოხე პარლამენტი დაითხოვა და ახალი მოიწვია. ახალმა პარლამენტმა მეფეს წარუდგინა პეტიცია უფლებების შესახებ, რომელიც ამ სლაიდის შემდეგ არის წარმოდგენილი და ჩვენ იმას გავარჩევთ. სამ თვეში მეფემ ახალი პარლამენტიც დაითხოვა, რომელსაც ისტორიაში ხანმოკლე პარლამენტი ეწოდა. 1640 წელს შეიკრიბა ახალი პარლამენტი, რომელიც ხანგრძლივი პარლამენტის სახელითაა ცნობილი ისტორიაში. 1642 წელს მეფემ ოპოზიციონერი ასე თქვა დეპუტატების დაპატიმრება გადაწყვიტა, მაგრამ კრახი განიცადა ამ საქმეში, ამიტომაც იგი გაიქცა ჩრდილოეთში და მათ წინააღმდეგ დაიწყო ომი. 1642 წელს იწყება მძიმე ომი პარლამენტსა და მეფეს შორის. ეს არის პეტიცია უფლებების შესახებ, 1628 წლის პეტიცია, ხო? პირველი, სასულიერო და საერო ლორდები და თემები, რომლებიც პარლამენტში შეიკრიბნენ, წარმოგიდგენთ შემდეგს. ჯერ კიდევ ედუარდ პირველის დროს დაკანონდა, რომ არ შეიძლება მეფის ან მისი მემკვიდრეების მიერ რაიმე გადასახადის ან ბაჟის აკრეფა. არქიეპისკოპოსების, ეპისკოპოსების, გრაფების, ბარონების, რაინდების, მოქალაქეების და სხვა თავისუფალი ადამიანების თანხმობისა და კეთილინების გარეშე, ასე ვთქვათ, აი ამ ხარკის აკრეფა. ხო, ამას გულისხმობს ედუარდ მესამის მეფობის მეხუთე წელს მოწვეულმა პარლამენტმა დაადგინა და დააკანონა, რომ მომავალში საკუთარი ნების გარეშე არავინ არ არის ვალდებული მისცეს სესხი მეფეს, რადგან ასეთი სესხები ეწინააღმდეგება სამართლიანობას და ქვეყნის თავისუფლებას, რასაც აკეთებდა ისა, ხო, ჩარლზ პირველი. ვეყრდნობით რა ამ ქვეყნის ზემოთ ნახსენებ კანონებს, ქვენმა ქვეშევრდომებმა
მემკვიდრეობით მიიღეს თავისუფლება, ძალდატანებით. არ გადაიხადონ რომელიმე გადასახადი ბაჟი თუ ნაბოძვარი პარლამენტის თანხმობის გარეშე, რაც ჩარლზ პირველმა აქედან მოცემული ყველა პირობა დაარღვია და ერთპიროვნულად აკრიფა ეს ხარკიც და გაუშვა მეფის ხაზინაში. ინგლისის თავისუფლებათა დიდი ქარტია, რომელიც წელს გამოცხადდა, ეს იყო 1215 წელს დადებული თავისუფლების დიდი ქარტია, რომელიც ინგლისის მეფე ჯონ უმიწაწყლოს მოაწერინეს ხელში, აცხადებს და აკანონებს იმას, რომ არც ერთი თავისუფალი ადამიანი არ შეიძლება დაიჭირონ, ციხეში ჩასვან, საკუთარი მიწა და თავისუფლებები ჩამოართვან, კანონ გარეშე გამოაცხადონ, გააძევონ ან რამენაირად შეავიწროვონ კანონიერი ბრალდების წაყენების, ასე ვთქვათ, მოქმედი კანონის საფუძველზე გამოტანილი განაჩენის გარეშე. ხო, ამიტომ ანუ ესეც დიდი ქარტიიდან არის, ასე ინგლისის მეფის ჩარლზ პირველის წინააღმდეგ წარმოგენილი, აქ არის პირველი, მესამე, მეათე და მეთერთმეტე პუნქტები. ამის შედეგად სასულიერო და საერო ლორდები და თემები თქვენს უდიდებულესობას უმორჩილესად სთხოვენ, რომ ამიერიდან არავინ აიძულონ საჩუქრის სესხის შემოწირულობის გადასახადის სახით რამის გადახდა პარლამენტის საერთო თანხმობის გარეშე და არავის მოეთხოვოს პასუხი ამგვარი გადასახადის გადაუხდელობის გამო ზემოთ ხსენებული კანონების დაცვის გარეშე არც ერთი თავისუფალი ადამიანი არ უნდა დააპატიმრონ. თქვენმა უდიდებულესობამ კეთილი ინებოს და აკრძალოს მოსახლეობაში ჯარის ჩასახლება და მისი ხარჯით ჯარის შენახვა. სახელმწიფოში აიკრძალოს მშვიდობიან დროს მოქალაქეთა დაპატიმრება და რეპრესირება ჯარის, ესე სამხედრო წესების შესაბამისად. მე-11. ანუ ამ შემთხვევაში მეფეს მთელი რიგი უკმაყოფილება წარმოადგინა პარლამენტმა, რასაც უნდა დაემორჩილოს, ხო, მაგრამ მეფე მას არ ემორჩილება. 1640 წელს იწყებს, ასე ვთქვათ, მოიწოული იქნა ხანგრძლივი პარლამენტი და 42 წლიდან უკვე იგი დეპუტატების დაპატიმრებას ეცადა, მაგრამ უშედეგოდ გამოუვიდა. რათა დაკმაყოფილდეს და დაწინაურდეს მოსახლეობა, თქვენმა უდიდებულესობა ინებოს და გამოაცხადოს, რომ ყველა თქვენი მოხელე და სახელმწიფო მოღვაწე იმ სახელმწიფო კანონით იმოქმედებს, რასაც თქვენი უდიდებულესობის დიდება და სახელმწიფოს კეთილდღეობა მოითხოვს. მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტი მეფეს გარკვეულ უფლებებს უწესებს და გარკვეულ ხაზებს უულებს მართველობაში, იმ წითელ ხაზებს, რომლებიც მან არ უნდა გადაკვეთონ, ეს გახლავთ ამავდროულად პასუხი, ანუ მაინც მოწიწებით ესაუბრებიან, ხო, ეს არის მეფე, გვირგვინ კურთხეული მეფე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომელიც იყო ინგლისის მონარქი, ხო? ეს არის ხანგრძლივი პარლამენტი, რომელიც 1640 წელს მოიწვიეს და 1648 წლამდე იარსება. 1648 წლამდე იარსება, სწორედ ეს არის ის პეტიციების წარდგენა და აქვე გახლავთ მეფე პარლამენტში, ხო? რომელსაც წარუდგინეს მთელი რიგი აი ეს, ესე ვთქვათ, აკრძალვები, ხო? აი კარგად დააკვირდით სურათებს, საგამოცდოდ გამოგადგებათ, ხო? ეს არის ხანგრძლივი პარლამენტი. დაიწყო რევოლუცია და სამოქალაქო ომი ინგლისში. მოგეხსენებათ, როგორც გითხარით, ჩარლზის ინგლისში გაქცევით, ესე ვთქვათ, გადასვლით, დაიწყო ომი, ასე ვთქვათ, დაიწყო ომი დეპუტატებს, ანუ პარლამენტსა და მეფეს შორის, ხო? მეფეს შორის. იმპერიაში მიმდინარეობდა ამავდროულად მოგეხსენებათ 30 წლიანი ომი, რომელიც 1618 წელს დაიწყო და 30 წლიანი 1618 წელს დაიწყო და 1648 წელს დასრულდა და ძირითადი ყურადღება იქითი მთელი ევროპისა სწორედ იქით იყო მიმართული. ხოლოდ საფრანგეთი იყო დაინტერესებული ჩარლზის დახმარებით, ხო, რადგანაც ესე ვთქვა ჩარლზის მეუღლე გახლდათ ესე ვთქვა საფრანგეთის მეფის და, ხო, ლუი მე-13-ის ესე ვთქვა და, მაგრამ 30 წლიანი ომის დირიჟორი სწორედ საფრანგეთი იყო და ყურადღებას ევროპის ფრონტზე ვერ მოადუნებდა. მეფეს დაუმოკავშირდნენ ჩრდილო-დასავლეთ რეგიონები, ხოლო პარლამენტს მიემხრო სამხრეთ-აღმოსავლეთ რეგიონები და ცენტრალური ხელისუფლება, ანუ ლონდონი, დედაქალაქი ლონდონი. სათავეში ამ ყველაფერს ჩაუდგა რევოლუციონერი ოლივერ კრომველი. ოლივერ კრომველი, ხო? 1646 წელს პარლამენტის ძალებმა რამდენიმე დამარცხება აგემეს მეფე ჩარლზ პირველს, რომელიც ასე ვთქვათ, გაიქცა შოტლანდიაში. ხანგრძლივი ომის, ასე ვთქვათ, ხანგრძლივი ომი პარლამენტარებს და როიალისტებს, ანუ მეფის ხელისუფლებას შორის 1648 წელს მეფის მომხრეების დამარცხებით დასრულდა და იმავე წლის, ანუ ესე ვთქვათ, იმავე წლის დეკემბერში მეფე ტყვედ ჩაიგდეს. 1649 წლის იანვარში შეიქმნა 135-კაციანი სასამართლო, რომლებაც მეფე გაასამართლეს და სიკვდილით დასჯა მიუსაჯეს, რომელიც იმავე წელს იყო აღსრულებული. 1649 წელს მეფეს
გვირგვინ კურთხევ მეფეს ჩარლზ პირველს თავი მოაჭრეს. ეს იყო იმ პერიოდში ნამდვილად პარადოქსი, მაგრამ ეს ასე მოხდა, ხო? ამ ყველაფერს დირიჟორობდა სწორედ ოლივერ კრომველი. ეს უმაღლესი სასამართლო პალატის განაჩენი 1659 წელი. სასამართლო დარწმუნდა, რომ ის ჩარლზ სტიუარტი დამნაშავეა ომის გაჩაღებას, ხო, ჩარლზ მეფეზე ამბობს, დამნაშავეა ომის გაჩაღებასა და გაგრძელებაში. პარლამენტის წინააღმდეგ, რაშიც მხილებულ იქნა, ის არის დამნაშავე, შემოქმედი და გამგრძელებელი აღნიშნული სასტიკი და სისხლიანი ომისა და შემდეგ დამნაშავეა სახელმწიფო ღალატში, ყოლობაში, ძარცვაში და ასე ვთქვათ, ხანძრებში, ძალადობაში, განადგურებაში, ერისათვის მიყენებული ზიანისა და უბედურებებში, რომლებიც ჩაიდინა და მიაყენა აღნიშნულ ომში. ყველა ამ ღალატსა და დანაშაულისთვის სასამართლომ გადაწყვიტა, რომ მას ზემოთ მოხსენიებულ ჩარლზ სტიუარტს, როგორც ტირანს, მოღალატეს, მკვლელსა და ერის მტერს მიესაჯოს სიკვდილით თავის მოკვეთა. ეხლა როგორია მეფეს ღვთის კურთხევით, გვირგვინ კურთხეულ მეფეს, რომელსაც გვირგვინი დაადგეს, ხო, ასე ვთქვათ, ეპისკოპოსებისა და ღვთის კურთხევით, როგორც იმ პერიოდში კათოლიკურ სამყაროს ეკადრებოდა, თავი უნდა მოკვეთონ. ინგლისის რესპუბლიკად გამოცხადების აქტი 1659 წელს უკვე აქედან იწყება ოლივერ კრომველის მმართველობა. დღევანდელი პარლამენტი მისთვის მინიჭებული უფლებებით აცხადებს და ამტკიცებს, რომ ინგლისი და მისი ყველა სამფლობელო და ტერიტორია ცხადდება რესპუბლიკად და თავისუფალ სახელმწიფოდ. და რომ ასე ვთქვათ, ამიერიდან როგორც რესპუბლიკას და თავისუფალ სახელმწიფოს მას მართავენ ხალხის ძალაუფლების განმახორციელებლები, ხალხის წარმომადგენლები პარლამენტში და ისინი, ვინც დეპუტატები დანიშნავენ და დაამტკიცებენ, როგორც მათდამი დაქვემდებარებულ თანამდებობების პირებს და მინისტრებს, ხალხის საკეთილდღეოდ და ყოველგვარი მეფისა და ლორდთა პალატის გარეშე. ხო, აი, ესე ვთქვათ, ეს არის რესპუბლიკად გამოცხადება. მეფე აღარ არის და უკვე სათავეში მოდის ლორდ პროტექტორატი, რომელსაც გეტყვით. თქვენი აზრით, როგორ გესახებათ ამაზე ვიმსჯელოთ? ღვთის კურთხევით, გვირგვინ კურთხეულის, რა თქმა უნდა, სიკვდილით დასჯა, ანუ მეფეს გულისხმობს, მეფის სიკვდილით დასჯა. და მეორე, თქვენი აზრით, მართლობის რომელი ფორმა უფრო მისაღები ინგლისისთვის? ანუ შემდგომი ეხლა რასაც მოუყვები, ესე ვთქვა, აბსოლუტურ მონარქიას დამყარების პერიოდში თუ ლორდ პროტექტორატის პერიოდში, სადაც ყველაფერი გამოსწონდა, ხო? აბა ნახოთ, ეს არის ოლივერ კრომველის პროტექტორატი. 1659 წელს ჩარლზ პირველს თავი მოკვეთეს და ინგლისში დაიწყო ოლივერ კრომველის პროტექტორატი. ინგლისში დაიწყო ოლივერ კრომველის პროტექტორატი. 1653 წელს ოლივერ კრომველმა დაშალა ხანგრძლივი პარლამენტი, რომელიც მოწვეული იყო რომელ წელს? 40 წელს. და ინგლისში დაიწყო ლორდ პროტექტორატის დიქტატურა. ლორდ პროტექტორატი გახლავთ თვითონ ოლივერ კრომველი. თქვენაც ხედავთ ეს მისმა ჯარისკაცებმა, რომელიც თვითონ ჩამოაყალიბა და ამას ვიტყვით, როგორ გამორეკეს პარლამენტის წევრები პარლამენტიდან და როგორ კეტავენ პარლამენტის კარს, ანუ ეს ნიშნავს ოლივერ კრომველის მიერ აი პარლამენტის დაშლას. ხო, 1650 კი ბატონო, ოლივერ კრომველმა ჩამოაყალიბა ახალი სტილის ჯარი, ეს არის რკინის გვერდიანები, რომელსაც თქვენ აქ ხედავთ, ეს არის კავალერიის სტილი, რომელიც კავალერიის სტილი იყო. ჯარი შედგებოდა პურიტანებისგან, რომლებსაც მშვიდობიან მოსახლეობაზე თავდასხმა ეკრძალებოდათ დებოშის მოწყობა ინგლისის ტერიტორიაზე, დატყვევება, ძარცვა, ძალადობა და ასე შემდეგ. ოლივერ კრომველმა ინგლისში ესე ვთქვათ, გამოასწორა რევოლუციის შემდგომი სიტუაცია. ინგლისმა მოისურვა ირლანდიის მიწებზე, ასე ვთქვათ, დაპატრონება იმ პერიოდში, რაც ასე ვთქვათ, კრახით დასრულდა. 1658 წელს ოლივერ კრომველი მძივი ავადმყოფობის შედეგად გარდაიცვალა და ორწლიანი ქაოსის შემდეგ ინგლისის ბურჟუაზიამ, ანუ ხალხმა და თავადაზნაურობა მეფედ ჩარლზ პირველის ვაჟი ჩარლზ მეორე აკურთხა იმ პირობით, რომ ის კონსტიტუციურ მონარქიას დაამყარებდა, ხო, ესე ვთქვა, მართლობას და 1660 წელს აღდგა ესე ვთქვა ჩარლზ მეორის, ანუ იგივე სტიუარტების მართლობა. ჩარლზ მეორემ გამეფებისთანავე დაარღვია პირობა, რომელიც მან მისცა
იმაც რა ქვია პარლამენტარეს პარლამენტი მას შესთავაზა რომ აუცილებლად უნდა შეენარჩუნებინა კათოლიკური ისე ვთქვათ პარლამენტის მიერ დაწესებული კანონები და უნდა ეს უნდა ყოფილიყო კონსტიტუციური მონარქია მეფისა და პარლამენტის მმართველობა ხო ჩარლზ მეორემ გამეფებისთანავე დაარღვია პირობა და დაიწყო პარლამენტთან დაპირისპირება დაიწყო რევოლუციის მონაწილეების სასტიკი რბევა მეფემ კრომველისა და სხვა რევოლუციონერების საფლავები ამოათხრევინა და სახალხოდ ჩამოახშობინა და შეურაცხო ისინი ოლივერ კრომველმა ჩამოაყალიბა ახალი სტილი ეს უკაცრავად ესე ვთქვა და ეს გადმოყვა ესე ვთქვა წინა ანუ ინგლისში ახალი სამოქალაქო ომი მომწიფდა მაგრამ 1685 წელს გარდაიცვალა ჩარლზ მეორე და რევოლუცია უსისხლოდ ჩაიარა ინგლისის ტახტზე პარლამენტმა ჩარლზის შვილიშვილი და მერი ჩარლზის შვილიშვილი მერი და მისი მეუღლე ჰოლანდი მისი მეუღლე და ჰოლანდიის მმართველი უილიამ ორანელი აიყვანა. აი ეს უილიამ ორანელი აიყვანა ხო, ესე ვთქვათ, რომელიც ცნობილია, ესე ვთქვათ, ჰოლანდიის შტატჰალტერად, როდესაც იყოფოდეთ, აი ცნობილი ტექსელის ბრძოლა, როდესაც მოხდა იმ პერიოდში, სწორედ იქ იმყოფებოდა, ესე ვთქვათ, ინგლისის ტახტზე ადიოდა სწორედ ის უილიამ ორანელი. ამიტომაც ინგლისის ჰოლანდიის ფლოტის ვითარება უკვე მას აღარ აინტერესებდა. ინგლისის როგორც გითხარით, ჩარლზ მეორის ვაჟ ჯეიმს მეორეს, რომელიც 1685-88 წლებში იბრძოდა ტახტისთვის, ტახტზე არ მიუშვეს იგი და საფრანგეთში გაიქცა, ხო? ძალიან ცოტა ხანი იყო იგი ტახტზე და იგი საფრანგეთში გაიქცა. ხო, საფრანგეთში გაიქცა. ეხლა გავაკეთოთ უკვე რუკა, ეს გახლდათ ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი, აი ამ თეორიული მასალა ინგლისისა და ჰოლანდიასთან დაკავშირებით და დავიწყოთ ეხლა უკვე რუკაზე მუშაობა, ხო? რომელი საუკუნის ვითარება რუკაზე გამოსახული? ეს არის მე-17 საუკუნის რუკა, ხო? ამან თან ზედა წერიათ ეს ყველაფერი. ეხლა ესეც რომ არ იყოს, სამეფო ხელისუფლების მომხრები და პარლამენტარისტები აქ რო გვიწერია, ჩვენ უკვე უნდა მიგვიყვეთ აქ რაშიც არის საქმე, ხო? ეს წლები აქ საერთოდ არ ეწერება 60-ზე თუ მოვიდა, ამიტომაც უნდა მიგვიყვეთ აი ამით. როდის სამეფო ხელისუფლების მომხრები, როდის იყო ესეთი არეულობა იმ პერიოდში და პარლამენტარისტები, ხო? აი ეს პერიოდი. დაასახელეთ წითელი მხარე. წითელი მხარე, ეს აგერ აღნიშნულია უკვე რუკაზე, სამეფო ხელისუფლების მომხრეები, როგორც უკვე გითხარით. ხოლო ესე ვთქვათ, ყვითელი მიგვე მომწონო მხარე, ეს არის ასე ვთქვათ პარლამენტარი, ხო, მეფის მოწინააღმდეგეები. რუკის მიხედვით დაასახელეთ მონარქი, რომელიც წითელ მხარეს მეთაურობდა. ეს არის 1640 წელი. 1640 წელი. ეს რომელი მონარქი გამოდის ამაზე? ასე ვთქვათ, ეს არის ეს რა ქვია, ჩარლზი, ხო, მეფე ჩარლზი. რუკის რატომ დაიწყო აღნიშნული მოვლენა, რატომ დაიწყო აღნიშნული მოვლენა და პასუხი დაასაბუთეთ, ხო, ამას გთხოვთ, აღნიშნული მოვლენა დაიწყო მეფისა და იმის რა ქვია, პარლამენტის დაპირისპირებით, მეფეს უნდა ერთპიროვნული მმართველობა დაემყარებინა ინგლისში, მაგრამ ეს არ გამოუვიდა, მარამდენჯერმე დაშალა პარლამენტი, მაგრამ ესე ვთქვათ, უშედეგოდ ამ ყველაფერმა უშედეგოდ ჩაიარა, ხო? უშედეგოდ ჩაიარა. კეთილი, შემდეგი პასუხი. შემდეგი პასუხი, რა ტერიტორია ემხრობოდა მეფის ხელისუფლებას და როდის იყო მისი მომხრეების სიმრავლე, ესე ვთქვათ, სიმრავლით მეტი და შემდგომში ცოტა. რუკის მიხე, ანუ რუკას მიხედვით. რა თქმა უნდა, ტერიტორია ეს როგორც გითხარით, ეს არის ჩრდილოეთ ტერიტორია, ასევე ნახეთ, სამხრეთ დასავლეთ ტერიტორიის მცირე ნაწილი ემხრობა მეფეს და ასე ვთქვათ, ყველაზე მეტი მოკავშირე თქვენ ხედავთ 1643 წელს ყავს მეფეს, ანუ ამ რუკას უნდა დავაკვირდეთ უკვე და ყველაზე ცოტა ყავს 1645 წელს, ხო? 1645 წელს. 1645 წელს. კი ბატონ, ეს ეხება მეფე ჩარლზს, ხო? ჩარლზის პერიოდის ომია, როდესაც 1642 წელს გარბის ჩრდილოეთში და იწყება ომი. დაასახელეთ თუ რა შედეგი დასრულდა აღნიშნული მომენტი. აღნიშნული მომენტი 1649 წელს უკანასკნელი დამარცხებით დასრულდა, რომელიც მეფის ხელისუფლება დამარცხდა და ასე ვთქვათ, მეფე ჩარლზის თავის მოკვეთით, ხო? თავის მოკვეთით ინგლისში ოლივერ კრომველის ლორდ პროტექტორატობის დამყარებით. რა ტერიტორია არ შედიოდა აღნიშნული სახელმწიფოს შემადგენლობაში? ანუ ინგლისის საერთაშორისო დაპირისპირების შემადგენლობაში იმ პერიოდში ხვდებით, რომ ირლანდია და შოტლანდია
არ შედის ასე ვთქვათ აი ამ ასე ვთქვათ მძიმე დაპირისპირებაში, ხო? ძირითადად ინგლისის ტერიტორიაზე მიმდინარეობს დაპირისპირება, ხო? კეთილი. შემდეგი, სურათის ანალიზი. კარგად დავაკვირდეთ სურათს, რომ ეს გახლავთ ხანგძლივი პარლამენტი, რომელიც პეტიციას უყენებს მეფეს და მეორე, ოლივერ კრომველი. ამასთან დაკავშირებით არის აქ შემდგომი კითხვები. დაასახელეთ პირველ სურათზე აღნიშნული მოვლენა. პირველ სურათზე აღნიშნული მოვლენა ეს გახლავთ 1628 წელს ხანგძლივი პარლამენტის, უბრალოდ ხო, ხანგძლივი პარლამენტი პეტიცია, მეფის მიერ განხორციელებული პეტიცია, რომელიც ასე ვთქვათ უფლებების შესახებ, რომლებიც წარუდგინეს მეფეს. მეორე, დაასახელეთ თუ როდის განხორციელდა ნომერ პირველ სურათზე გამოსახული მოვლენა. ნომერ პირველ სურათზე გამოსახული მოვლენა, ეს არის ხანგძლივი პარლამენტის მოწვევა, ეს განხორციელდა სწორედ ხანგძლივი პარლამენტი მოწვეულ იქნა 1640 წელს, კი ბატონო, 1640 წელს. ვინ არის გამოსახული ნომერ მეორე სქემაზე? ნომერ მეორე სქემაზე გამოსახულია ოლივერ კრომველი, ხო? ლორდ პროტექტორი, ინგლისის ლორდ პროტექტორი 1659 წლიდან. დაასახელეთ ის რეფორმები, რომლებიც გაატარა ნომერ მეორე სურათზე აღნიშნულმა პიროვნებამ. პირველი რეფორმა: დაშალა ხანგძლივი პარლამენტი, დაშალა 1643 წელს დაშალა ხანგძლივი პარლამენტი, მან შექმნა ახალი ჯარი, რკინის გვერდიანები, რომლებმაც ასე ვთქვათ საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი შეასრულეს ინგლისის სამხედრო ასპარეზზე და ამავდროულად მის რეფორმებში უნდა მოვიაზროთ ჩვენ ის საკითხი, რომ მოაძლიერა ინგლისი რევოლუციის შემდეგ. მესამე, ეს როგორი მართლობა და ესე ვთქვათ დამყარდა ინგლისში ნომერ მეორე სურათზე გამოსახული პიროვნების დროს. ეს იყო ლორდ პროტექტორატის მართლობა, რომელიც ასე ვთქვათ ერთპიროვნულად უძღვებოდა. ეს იყო დიქტატურა, ოლივერ კრომველის დიქტატურა და თქვენ აქ უკვე ხულა მოპოვებული გაქვთ. რომელ სქემაზეა გამოსახული უფრო ადრინდელი პერიოდი? ანუ ეს გახლავთ ოლივერ კრომველის ხელისუფლებაში მოსვლა და უფრო ადრინდელი პერიოდი, რა თქმა უნდა, იქნება ხანგძლივი პარლამენტის მიერ მეფის წინააღმდეგ გაწაყენებული პირობები, ხო? კი ბატონო. რა ვითარება დადგა ინგლისში ნომერ მეორე სურათზე გამოსახული პიროვნების მართლობის დროს? დაიწყო დიქტატურა, როგორც გითხარით, და ინგლისმა ესე ვთქვათ რევოლუციის ჭრილობები მოიშუშა. აი ეს იყო ეს სურათის განხილვა, რომელიც ასე ვთქვათ პრაქტიკაში ძალიან წაგადგებათ თქვენ. ახლა ქრონოლოგია. დაალაგეთ ქრონოლოგიურად: ჩარლზ პირველის შოტლანდიაში გაქცევა, ოლივერ კრომველის მიერ ხანგძლივი პარლამენტის დაშლა და დიდი არმადის დამარცხება. ეს ქრონოლოგია იქნება ასე. შემდეგ: ელიზაბეთ პირველის მმართველობა, ჰენრი მერვის მმართველობა, ჩარლზ მეორის მმართველობა. ეს ქრონოლოგიაც დაალაგდება ასე. პირველი, ხო? ჰენრი მერვე, მერე ეს არის მეორე, უბრალოდ მეორე, ელიზაბეთ პირველი ტიუდორი და მესამე ჯეიმს პირველი. აქ უნდა იყოს სამიანი. დაალაგეთ კიდევ ერთხელ ქრონოლოგია: ჩარლზ პირველის სიკვდილით დასჯა, სტიუარტების მართლობის აღდგენა ინგლისში, ნახეთ, დაუკვირდეთ, აღდგენა, არ შეგვეშალოს სათავეში მოსვლა, აღდგენა, ხანგძლივი პარლამენტის შეკრება. 1640 წელს შეიკრიბა ხანგძლივი პარლამენტი, ჩარლზ პირველი 1649 წელს დასაჯეს სიკვდილით და 1660 წელს ჩარლზ მეორის გამეფებით აღდგა სტიუარტთა მმართველობა. ნიდერლანდების აჯანყების დასაწყისი, მიუნსტერის საზავო ხელშეკრულება, ფილიპე მეორის მიერ ჰერცოგი ალბას ესპანეთში გაწვევა. ეს არის ასე. 1566 წელი, მეორე, ფილიპე მეორის მიერ ჰერცოგი ალბას გაწვევა და 1648 წელს მიუნსტერის საზავო ხელშეკრულება, სადაც ასე ვთქვათ ჰოლანდიამ გამოაცხადა დამოუკიდებლობა. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ჩვენი დღევანდელი ასე ვთქვათ ლექცია დასრულებულია. და შემდეგ ლექციაზე შევხვდებით ძალიან მნიშვნელოვანი საკითხით, რომელიც შეეხება საფრანგეთში არსებულ ვითარებებს, ხო? საფრანგეთში არსებულ ვითარებებს. კარგად ბრძანდებოდეთ.